BMG უკვე 4 წუთი უკლია BMG იქოქება საქმიან დილას ვიწყებთ საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვამ 8 თვეში 8 მილიარდ 100 მილიონი დოლარი შეადგინა გადააჭარბა კიდეც ქართველი მეზღვაურები გერმანიისა და ხორვატიის გემებზე ლეგალურად დასაქმდებიან 2019 წლიდან თბილისში პარკირების ახალი მოდელი ამოქმედება და თბილისში ლიცენზირებული ტაქსების გასაჩერებლად სპეც ადგილები გამოიყოფა თბილისის მერია სამშენებლო მასალების ტრანსპორტირებისას ასევე სამშენებლო მოედნებზე დამტვერიანებასთან დაკავშირებით ცვლილებების პაკეტს ამზადებს ქარსაფარ ზოლებს კანონმდებლობა დაარეგულირებს კანონპროექტზე გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო პარლამენტთან ერთად იშრომებს თბილისში საჰაერო ხომალდების ტექნიკური მომსახურების ცენტრი აშენდება კაი გამარჯობა ყველას კიდევ ერთხელ დილა მშვიდობის წარმატებულ და ბარაქიან დღეს გისურვებ ყველას დილიდან ანონსი დავიწყებ რომელიც განათლების მეცნიერების კულტურისა და სპორტის სამინისტროს ახალ პრეზენტაციასთან დაკავშირებით გუშინ დადასტურდა განათლების ახალი რეფორმის პრეზენტაციას დღეს იყალთოში ველით მიხეილ ბატიაშვილი როგორც მანეს ჯერ კიდევ მისი უწყებიდან თანამშრომლების გათხოვნასთან დაკავშირებულ ბრიფინგზე განაცხადა დაპირებულ პრეზენტაციას სწორედ იყალთოს სამონასტრო კომპლექსში გამართავს ადგილი უძვირფასესი ალაგი ქართველებისთვის სადაც მე-11-მე-12 საუკუნეებში საქართველოს საქართველოში უმაღლესი სასწავლებელი ფუნქციონირებდა დაწუნებული ვარ ესეც სიმბოლურად არის შერჩეული ვნახოთ რა ხედვებით იქნება ახალგაზრდა მინისტრი წარმოდგენილი სავარაუდოდ პრეზენტაციაზე პრემიერს და მთავრობის სხვა წევრებსაც დადასტურებულად ვიხილავთ თათია ჩაფიჩაძე იყალთოს მონასტრის ეზოში შემორჩენილი შენობის ნანგრევების ფონზე და ახალი პრეზენტაციის შინაარსიდან და გზავნილებიდან გამომდინარე BMG-ს მკითხოს და ჩვენ საქმიან მაყურებელს დეტალურ საინტერესო ინფორმაციას მიაწვდის პრეზენტაციისთვის თვალის დევნების საშუალება ცალსახად გექნებათ ჩვენი Facebook გვერდის YouTube-ზე მოკლედ საშუალებით მოკლედ დილიდან საინტერესო პარასკევს ვიწყებთ და იყალთოში დაანონსებულ ღონისძიებას დაგვიანებაც არ ემუქრება ალბათ განსხვავებით გუშინდელი თბილისის მთავრობის ხდომისა რომლის გახსნაც რამდენჯერმე გადავადდა მიზეზი ოფიციალურად არც კახაკალაძეს უთქვამს 12 საათზე დაწყებული მთავრობის ხდომა მაგრამ რაღაც გონივრული ეჭვი არნახობს რომ სააკაძის მოედანზე მდებარე შეკრების ადგილამდე მისვლა დედაქალაქის მთავრობის წევრებსაც უნდა გაჭირვებოდა კალაძემ გუშინ დაკვირდა რომ ხვალ ის ანუ დღეს რაც ახლა დედაქალაქის ქუჩებში ხდება შედარებით დასრულდება და აქვე ისევ მიმდინარე სამუშაოების გათვალისწინებით ახლა მხოლოდ ეხლა გადაწყვიტეს რომ ავტობუსების მარშრუტი შეეცვალათ მოკლედ ვინც მე-6 47 58 97 ავტობუსებით ამ ნომრის ავტობუსებით გადაადგილდებით უნდა იცოდეთ რომ სარეაბილიტაციო სამუშაოებიდან გამომდინარე განსაკუთრებით საბურთალოს რაიონში მიროტაძის ქუჩაზეა საუბარი ეგრეთ წოდებულ დანიურ სახლთან ანუ Holiday Inn-ს და დანიურ სახლს შორის ტრანსპორტის მოძრაობა არის სრულად შეზღუდული მან მიმდინარეობს სარემონტო სამუშაოები და ჩამოთვლილი ნომრებით ავტობუსები 26 მაისის მოედნის გავლის შემდეგ მოძრაობას კოსტავასა და შარტავას ქუჩაზე განაგრძობენ და პეკინის გამზირს ანა კალანდაძის ქუჩიდან დაუკავშირდებიან. არაფრით დროებით მაინც პეკინის გაცამხრიება არ დავარღვიეთ. ჭაბუკიანის ანუ ყოფილი საბურთალოს ქუჩაზე ტრანსპორტის მოძრაობის აღდგენის შემდგომ ავტობუსები პეკინის გამზირზე გასვლას სააკაძის მოედნიდან შეძლებენ, ოღონდ აქაც რთულად მიკროავტობუსები პეკინის გამზირისკენ Holiday Inn-ის წინ მიმდებარე პარკინგის გასასვლელით იმოძრავებენ, ასე რომ ყველა შემთხვევაში გაითვალისწინეთ ეს ამბავი.
და წინასწარ გადაამოწმეთ საერთოდ ჯობს რომ საბურთალოზე და მიმდებარე ტერიტორიაზე გადამაადგილებლებმა ასე ვთქვათ მანქანაზე ვარი თქვათ უახლოესი 2-3 დღის განმავლობაში ეს თქვენ ნერვებსაც დაზოგავს და იმედია ეს სამუშაოების დროულად დასრულდება რადგან დღეს 7:30-დან ტევ პირველში მომავალნი მეც და სამომე ჭიპაშვილი საკმაოდ სერიოზულ საცობშიც მოვყევით ცინცაძის ქუჩაზე სადაც მიმდინარეობს ასფალტის საფარის უკვე მეორე ზოლის მეორე დონის დაგება შესაბამისად დაგეგმეთ თქვენი დღე იმგვარად რომ არ შეიქმნათ პრობლემები გადაადგილებასთან დაკავშირებით. მანქანით ნაკლებად გადაადგილდით საბურთალოს რაიონში. უფრო გრძელვადიანი მომავლის დაგეგმვისთვის და საპენსიო ასაკში ცხოვრების გადაგეგმვისთვის მონაწილეობა საპენსიო რეფორმაში იანვრიდან და შედარებით სკრუპულოზური გათვლები დაგჭირდებათ, მათ ვისაც ეს რეფორმა ჯერ არ ეხება, შემოსავალი ტრადიციულად კონკრეტული მოცულობის, არც ისე დიდად, მაგრამ მაინც გაეზრდებათ. ამბავი ესეთია, მეგობრებო, რომ სამთავრობო პროგრამის ანგარიშის მიხედვით გეგმაში რჩება პენსიების გაზრდა. კერძოდ 2019 წელს ამ მიზნით დამატებით 200 მილიონი ლარია, აი ძალიან კარგად არის ეს ყველაფერი ჩვენს გრაფიკაზე ასახული ბოდიში. ლარია გათვალისწინებული, ხოლო 2020 წელს 400 მილიონი ლარი 2018 წელთან შედარებით. ანუ ჯამში მარტივად რომ გითხრათ, მთავრობა პენსიების გასაზრდელად 600 მილიონ ლარის დახარჯვას გეგმავს. ეს არ არის ცალსახად დადასტურებული, მაგრამ ეს დეკლარირებულია მთავრობას თავის პროგრამაში და ამაში პენსიების ზრდაზე სწორედ ეს თანხა, ანუ 600 მილიონი ლარი მიიმართება. როგორც ცნობილია, 2019-20 წლებში ხანდაზმულობის პენსია 20 ლარით გაიზრდება და აი ამ დროისთვის ხანდაზმულობის პენსიის მოცულობა 180 ლარს შეადგენს. ეს ამ წუთში. ხოდა, ეხლა ეს ფული ფაქტია, რომ 600 მილიონი საიდანაც უნდა ვიშოვოთ. უნდა იშოვოს ქვეყანა ჩვენი გადასახადებიდან, მაგრამ ამ გადასახადებისთვის ხომ უნდა არსებობდეს შემოსავალი და კვლავ მივადექით ეხლა ალბათ გარკვეულწილად მათ შორის ტურიზმსაც, საიდანაც 8 თვეში საქართველოს განაახლეს ინფორმაცია 2 მილიარდ 230 მილიონი დოლარის შემოსავალი ჯამში ქვეყანამ უკვე მიიღო, ეს არ არის საუბარი ბიუჯეტის პირდაპირ შემოსავლებზე. ყველაზე მეტი შემოსავალი დაფიქსირებულია აგვისტოში. მან შეადგინა რეკორდული 451 მილიონი 451 მილიონი დოლარი, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდს 57 მილიონი დოლარით, ანუ 12%-ით აღემატება. გასული წლის აგვისტოში საქართველოს ტურიზმიდან 394 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო. 2017 წელს ჯამში საქართველოს ტურიზმიდან შარშან მთლიანად 2 მილიარდ 700 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო. წლის განმავლობაში ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი ყველაზე მეტად არის გაზრდილი აპრილში. ეს იყო 33.4% და ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით საქართველოში შემოსული ვიზიტორების რაოდენობა, რომელიც ტურისტებთან ერთად ტრანზიტს და სხვა კატეგორიებს მოიცავს, 2017 წლის აგვისტოსთან შედარებით მიმდინარე წლის აგვისტოში 10.7%-ით გაიზარდა და ჯამში 1,40,544 ვიზიტორი შეადგინა. საქართველოში შემოსული ტურისტების რაოდენობა 14%-ით არის გაზრდილი და აგვისტოში თითქმის 650,000 ტურისტია შემოსული, ხოლო 2018 წლის აგვისტოში, აი, ნახეთ როგორი მატება არის, 727,049, ესეთი 49-ით არის დათვლილი. უკვე 50 და მეცაც მივამატოთ, იმიტომ რომ რამდენიმე სტუმარი ჩვენ ჩამოგვივიდა ამ დღეებში. საქსტატის მონაცემების მიხედვით 2018 წლის მეორე კვარტალში ადგილობრივი ტურისტების 52%-მა, შენ ხარ ჩემი ბატონი, ვიზიტები ნათესავების, მეგობრების მონახულების მიზნით გააკეთეს. აღნიშნული 560 აი ამ მიზნით არის 573,000-ზე მეტი ვიზიტი შესრულებული. ამასთან სხვათა შორის დააკვირდით ძალიან მნიშვნელოვანია, 12.2% მკურნალობის მიზნით არის ჩამოსული. ეს არის 134,200 ვიზიტი. მკურნალობის მიზნით მხოლოდ. მეგობრებო, მოდი კიდევ ერთხელ ვაჩვენოთ ეს გრაფიკი. შოპინგის მიზნით არის ჩამოსული 128,200, თითქმის 10% ისვენებს. 7%, ანუ 76,000 მეორე სახლის ანაგარაკის მოსანახულებლად, ანუ ეს ეგრეთ წოდებული დეველოპმენტში თანამონაწილეობა და უძრავ ქონებაში
და ასევე დაახლოებით 5%, 4.5% არის ჩამოსული პირადი პროფესიული ან ეკონომიკური საქმიანობისთვის რა. 2%-მდე და არ არის ცოტა და გაცილებით მეტი პოტენციალი აქვს რელიგია, ანუ სამომლოცველო მიზნების ჩამოსულ ადამიანებს და ვიზიტორებს, მათი საერთო რაოდენობა თუ არ ვცდები არის 17,000. განათლების მიღების მიზნით 4,200, აი სხვა დანიშნულებით ვიზიტები კიდე 9,100-მა კაცმა გააკეთა. ეს არის ეს სტატისტიკა. რა და ამავე პერიოდში 15 წლის და უფროსი ასაკის საქართველოს რეზიდენტი ვიზიტორების განხორციელებული ვიზიტებით უკმაყოფილოა 2%-მდე. 0.1 არის ძალიან უკმაყოფილო და საქსტატის მიხედვით ადგილობრივი ტურისტების 48% ცალსახად კმაყოფილია. ვიზიტებით ძალიან კმაყოფილია 36, არც კმაყოფილი და არც უკმაყოფილოა, ეს ვერ გადამიწყვეტია ეს რაღაცა ის გაუგებარი კატეგორია რო არის, ყობა ის ხალხია. 13 რამდენი გამოდის 2/10, ხო. ძალიან უკმაყოფილო 0.1, ხოლო 0.2-ს პასუხისგაცემა უჭირს. აი, რაზე ვერ გავიგე, მაგრამ პასუხისგაცემა უჭირს. ქართული ტურიზმის პრობლემა კვლავ რჩება სერვისი და ფასები, მეგობრებო. ცალსახად ეგ 2x2-4-ია. თუმცა ეხლა კიდევ ერთი ამბავი უნდა მოგიყვეთ, რომელიც ვენეციაში მოხდა, ვინც ნამყოფი ხართ სან მარკოს მოედანზე, გემახსოვრებათ კაფე ლავენა, ვინც არ ხართ ნამყოფი ბარაკას, გისურვებთ, მალე წახვიდეთ, მაგრამ გარეთ არ დასხდეთ. შეყვარებულები მაინც. და გეტყვით რატომ. ერთ-ერთმა ტურისტმა სოციალურ ქსელში გადახდილი ჩეკის ფოტო გაავრცელა, რომ კაფე ლავენაში ყოფნისას მიირთვა 2 ფინჯანი ყავა და 1 ბოთლი წყალი. და ანგარიშწორებისას კაფეს ოფიციანტმა მას მოუტანა ჩეკი, აი ჩეკიც 42 ევროზე. აღშფოთებულმა ტურისტმა ეს ჩეკი გამოდო სოციალურ მედიაში და იქუხა. წარმოგიდგენიათ, 2 ყავაში და ბოთლ წყალში 42 ევროს გადახდაო. ატყდა ამბავი. თუმცა შეუვალი იყო კაფე ლავენას მენეჯერი, ბატონმა ბუსტამენტემ, ეს არის მენეჯერი კაფე ლავენასი. რა ეგონათ ეხლა მათო? თუ გარეთ უნდა დასხდომა, დატკბნენ სან მარკოთი ორკესტრის ჰანგებით და სხვა არაჩვეულებრივი ხედებით, კეთილი ინემონ და ეს ფასი გადაიხადონო. თუ არა და შემოსულიყვნენ შიგნით, ბართან და ყავას 1 ევროთ და 25 ცენტად მიირთმევდნენ. ასე რომ ვენეციაში მიმავალო სტუმრებო, გაითვალისწინეთ არაჩვეულებრივი სან მარკოს სტუმრობისას აგი ამბავი. შიგნით ევრო და 25, გარეთ თითქმის 11 ევრო, მეტიც. ხო, ეხლა კი რაც უნდა განახოთ, ჯერ მინდა რომ კადრები დაიწყოს, იმიტომ რომ წარმოუდგენელია. ყველგან ველოდი ამ სანახაობას. აი ამას ეხლა რასაც უყურებთ, ეს არც მეტი არც ნაკლები BBC-ის სათავო ოფისია. ეს ერთობიან დიდი ბრიტანეთის და მე მგონი მსოფლიოს ერთ-ერთი კი არა და გამორჩეულ საზოგადოებრივ მაუწყებელში, რომლის ფოიოშიც ესეთი სანახაობა მოეწყო, სადაც სრული იმიტირებით, მე მგონი რეალურთან მიახლოებული იმიტირებით, დინოზავრის გაცოცხლება მოინდომეს და სწორედ ესეთი შოუ დადგეს ამ რამდენიმე კვირის წინ. ძალიან დიდი ხანია ვაპირებდი თქვენთვის ამ ვიდეოს გაზიარებას, მაგრამ მინდოდა იცოდეთ თუ როგორ ერთობიან BBC-ში. BBC-ის სათავო ოფისიდან და დინოზავრებიდან ვინაცვლებთ ჩინეთში, სადაც ამბობენ, რომ არც მეტი არც ნაკლები უჩინ-მაჩინი მოსახური მოიგონეს. ყოველ შემთხვევაში ასე ტრიალებს ვიდეო ამ თემაზე. ეხლა განახებ და ამტკიცებენ, რომ ის ჩინეთში გამოიგონეს და მის დატესტვაში ჩინეთის ძალოვანმა მაღალჩინოსნებმაც მიიღეს მონაწილეობა, რომელიც რაღაცა მიანიშნებს, რომ ეს სუპერ მნიშვნელოვანი შემატება იქნება თავდაცვითი და საპოლიციო სისტემისთვის. ანუ კვანტური ტექნოლოგია სრულად ფასდაუდებელ დახმარებას გაუწევს სამხედროებს, თუმცა მომხმარებელთა ნაწილი მიიჩნევს, რომ ეს იაფფასიანი ვიდეო მონტაჟია. მე ვერაფერს ვამტკიცებ გარდა ერთისა, რომ ამ ვიდეომ უცბად 30 მილიონზე მეტი ნახვა აკრიფა და რაღაცა ცოტა ეგეც მიცოტავება ჩინეთის მასშტაბების გათვალისწინებით.
კაქრაკაცი. მაგრამ ამბობენ ვიდეო მონტაჟიაო. ისევე როგორც ამ ადამიანზე ამბობენ, რომ ერთ-ერთი მაღალ ჩინოსანია ჩინეთის ძალოვანებისა. კარგი, გასაგებია ეს ამბავიც. შოუ ბიზნესის წარმომადგენელთა შემოსავლების მასშტაბების გათვალისწინებით ქართულ შოუ ბიზნესად წოდებულზე არ ვსაუბრობ, რა თქმა უნდა, ახლა რომ თანხებს დავასახელებ, შენ ხარ ჩემი ბატონი, არ მგონია დიდად გასაკვირი იყოს, მაგრამ ნუ შთამბეჭდავი მაინც არის უდაოდ. ხა პლანეტის ყველაზე მაღალანაზღაურებად რეპერად Forbes-მა Jay-Z-ი, შონი კარტერი დაასახელა. ბოლო 1 წლის განმავლობაში კარტერის შემოსავალი 76,500,000 დოლარი იყო. კანაფიდანაც არ გვექნება ვატყობ ეს შემოსავალი. მარტო რასაც Jay-Z-ი აკეთებს რა. სულ რო გადაირიოს და ყირაზე დადგეს მთელი ჩემი საეთერო, ამ ფულს საქართველოს მაინც რო გადაბოლდეს მთელი საქართველოს მაინც ვერ მოიზიდავს. თანხის დიდი ნაწილის გამომუშავებაში რეპერს მეუღლესთან Beyoncé-სთან ერთად ჩაწერილი ახალი ალბომი Everything is Love და საგასტროლო ტურნე On the Run 2 დაეხმარა. შონ კომბსმა დიდიზეა საუბარი 3 წლიანი ლიდერობის შემდეგ მეორე პოზიციაზე ჩამოინაცვლა, მისი შემოსავალი 64 მილიონი დოლარი გახლდათ, მესამე ადგილზეა Kendrick Lamar 58 მილიონის შემოსავლით. მარტში Forbes-მა Jay-Z-ის ყველაზე მდიდარ ჰიპ-ჰოპის შემსრულებლადაც დაასახელა, მისი ქონება 900 მილიონ დოლარათაც არის შეფასებული. კარგი, დავიგოგეთ. აგვისტოში საქართველოს ექსპორტი 16,6%-ით გაიზარდა. საქართველოს შეერთებულ შტატებთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებაზე კონსულტაციების რეჟიმზე გადადის. წითელას ვირუსის გააქტიურების საფრთხეები და ჯანდაცვის სამინისტროს შესაბამისი უწყებების მიმართვა მოსახლეობას. რაღაც წითელაზე და ამბავზე Jay-Z-ზე რო გადავსულიყავი ანა ლაპიაშვილზე ვითომ აი მე ფეტვი გამომერეოდა თუ რა იქნებოდა. ანა მოგესალმებით დილამშვიდობის. როგორ მიდის საქმეები და რას გეგმავთ ამ არაჩვეულებრივ საქმიან დილას? არაჩვეულებრივ პარასკევის დადგა და ნუ ვერ ვიტყვი რომ რაიმენაირად რეპთან დაკავშირებით აყოლას გავაგრძელებდი და მოახერხებდი გარდა თქვა შემოსავლების დათვლისა არ არის სფერო და მიმართულება რომელსაც მუსიკაში განსაკუთრებულად ვადევნებ თვალს ან რაღაცა მელომანის რაიმე მიმართულება. ეს არ მომზადებულ ვარ, თორე სხვა დროს მითხარი წინასწარ და Jay-Z-ის რეპერტუარი შეიძლება შეესრულა. Jay-Z-ი რა შემგონერი აქ ამბავს ვიზა. კარგით, ველოდები გიორგი, სხვათა შორის ბევრი დაპირება დაგროვდა და მე მგონი შესრულების დრო იწყება. მათ შორის ერთ-ერთი ჩემი შესრულება იქნება, ოღონდ რა თქმა უნდა ბიზნესი ახლებთან დაკავშირებით ტრადიციულად რამდენიმე წამში ვიწყებთ. თვეში საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვამ 8 მილიარდ 100 მილიონი დოლარის მოცულობას გადააჭარბა. საქსტატის ინფორმაციით ბრუნვა წლიურ ჭრილში 22,6%-ით არის გაზრდილი. ექსპორტი 2 მილიარდ 156 მილიონი დოლარი იყო, ხოლო 27%-ით მეტი ვიდრე შარშან, იმპორტი 21%-იან ზრდას აჩვენებს და ის 5,9 მილიარდის მოცულობას აჭარბებს. უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2016 წლის იანვარ-აგვისტოში 3 მილიარდ 807 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა და საგარეო სავაჭრო ბრუნვის 47%. კონკრეტულად აგვისტოს თვეს რაც შეეხება სტატისტიკის ეროვნული სამსახურის წინასწარი მონაცემებით 2017 წლის აგვისტოსთან შედარებით საქონლის ექსპორტი 16,6%-ით, ხოლო იმპორტი 8,3%-ით გაიზარდა. 2018 წლის აგვისტოს თვეში საქონლის ექსპორტმა 276 მილიონი დოლარი, ხოლო იმპორტმა 762 მილიონი დოლარი შეადგინა. უარყოფითი სავაჭრო ბალანსი კი ამ შემთხვევაში არის 487 მილიონი დოლარი, რაც 2017 წლის აგვისტოს უარყოფით ბალანსზე 20 მილიონი დოლარით მეტია.
ალბათ ამ მონაცემების გამოსწორებისთვისაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ამბავია ის, რომ საქართველოს შეერთებულ შტატებთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებაზე კონსულტაციებს გადის. ეკონომიკის მინისტრის მოადგილე გენადი არველაძე ამბობს, რომ საქართველოს ექსპორტის 75% იმ ქვეყნებზე მოდის, რომელთანაც ქვეყანას თავისუფალი სავაჭრო რეჟიმი აქვს. შესაბამისად, საქართველოს არაერთ ქვეყანასთან განიხილავს ვაჭრობის კუთხით პარტნიორობას. ერთ-ერთი ასეთი დიდი ბაზარი კი ამერიკის შეერთებული შტატებია, რომელთანაც ქართული მხარე აქტიურ კონსულტაციებს განაგრძობს. საქართველოს უკვე ჩაატარა მიზანშეწონილობის კვლევა, თუ რა შესაძლებლობებს მისცემს ეს შეთანხმება ორივე ქვეყანას. ჯერი უკვე ახლა ამერიკის შეერთებული შტატების ნებაზეა. პოტენციალი, რომელიც ორ ქვეყანას შორის არსებობს, იგივე პროდუქტებით ვაჭრობის, არ არის ბოლომდე გამოყენებული. შესაბამისად, ჩვენ შევთანხმდით კონკრეტული პროდუქტების და კომპანიების კუთხით, როგორ წავახალისოთ აღნიშნული ვაჭრობა, როგორც და ეს წახალისება გამოხატული იქნება სხვადასხვა მექანიზმებით, ეს არის ბიზნეს ფორუმები, ეს არის და გაგრძელდება ასევე სავაჭრო მისიები ორ ქვეყანას შორის, იმისთვის, რომ ორი ქვეყნის ბიზნესებმა ნახონ ის პოტენციალი, რომელიც ორ ქვეყანას შორის არსებობს. ბიზნესი ეფექტურ და სამართლიან ანტიდემპინგურ კანონმდებლობას ითხოვს. იურისტი დავით ებრალიძე საკანონმდებლო ორგანოში ჯერ კიდევ 3 წლის წინ ინიცირებული კანონპროექტის განხილვის აუცილებლობაზე და დამტკიცებაზე საუბრობს და აღნიშნავს, რომ თუ პროცესი ლოგიკურ ფინალამდე არ მევიდა, არ არის გამორიცხული, გარდა ადგილობრივი წარმოების შეფერხებისა, მსგავსი კანონის არარსებობამ სერიოზული კითხვები ინვესტორებსაც გაუჩინოს. პარლამენტში ჯერჯერობით ანტიდემპინგურ კანონზე მუშაობა არ დაწყებულა, თუმცა ნამის საჭიროებასთან დაკავშირებით, როგორც აღინიშნა, რომან კაკულიას პოზიციების შეცვლილია უკვე კანონის სასარგებლოდ. პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე წინა წელს BMG-სთან აღნიშნავდა, რომ ამ პერიოდში არ ღირდა ამ კანონის მიღება. დღეს კი უკვე ამბობს, რომ ეროვნული ვალუტის გაცვლითი კურსის დარეგულირებას, ისევე როგორც ადგილობრივი წარმოების დაცვას ანტიდემპინგური ღონისძიებები ხელს შეუწყობს. მე უკვე მივდივარ იმაზე, რომ ჩემი გუნდის წევრებს უფრო პოზიტიურად მინდა დავანახო ამ კანონის აუცილებლობა, მიუხედავად იმისა, რომ ყველა გამოწვევებსაც ხედავ, რომელიც ამ კანონის არსებობის შემთხვევაში მისი ბოროტად გამოყენების ტენდენციები შეიძლება არსებობდეს, მაგრამ ეს უნდა დავწონო ჩვენ ეს შესაძლებლობები კერძო ბიზნესთან ძალიან კონკრეტული კონსულტაციების შედეგად, ახლა რამოდენიმე დღის წინ იყო ჩემთან მაგალითად მეტალურგიული ქარხნის დირექტორი, ვიცით ცემენტის ქარხნის შემთხვევა, გვახსოვს აგარის ქარხნის შემთხვევა, თუმცა ეს ცოტა სხვა შემთხვევა იყო, მაგრამ მიუხედავად ამისა, თავისუფალი ბაზრის პირობებში, რა თქმა უნდა, ნებისმიერი ამგზავრლავი ღონისძიება ნეგატიური კონტექსტი შეიძლება იყოს დაკავშირებული, მაგრამ ჩვენ წარმოება თუ არ დავიცავით, დავითავად ცხადია, აბა საიდან შევქმნით იმ ვალუტის იმ შემოდინებას, რომელსაც ჩვენი ვალუტის ბალანსი უნდა გააკეთოს შემდეგ. პოზიციები არ შეუცვლია დავით ჭიჭინაძეს და ისევ ფიქრობს, რომ ქართულ წარმოებას დაცვა სჭირდება. მან განაცხადა, რომ დემპინგური მიდგომებით გამორჩეული მოთამაშეები სხვა კომპანიებს აზარალებენ. პრაქტიკულად დღეს ჩვენ გვყავს ან საერთაშორისო კომპანიები, რომლებიც დემპინგით შემოდიან და პრაქტიკულად იპყრობენ ბაზარს, ეს თუნდაც თამბაქოს ბაზარს შეეხება. მეორე ნაწილი, რა თქმა უნდა, ბანკები, რომლებიც პრაქტიკულად ყველა სფეროში არიან და რეალურად მათი გაყვანა არ ხდება და თუნდაც ერთი მარტივი მაგალითი გადასახადი აპარატები, რომელიც თავის დროზე სხვა კომპანიის მიერ იყო შემოღებული, მოეწონათ ბანკირებს, მოახდინეს დემპინგი. ის კომპანიები ყველა გაყოთრდა, რომელიც არსებობდა, დარჩა მარტო ორი საბანკო კომპანია TBC და საქართველოს ბანკი და შესაბამისად დღეს ისინი იღებენ 4%-ზე მაგაზე მეც. შემოდგომის სეზონის დაწყებასთან ერთად წითელად-წითურას ვირუსის გააქტიურება მოსალოდნელი, ამის შესახებ განცხადება უკვე დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის მოადგილემ პაატა იმნაძემ გაავრცელა. შემთხვევების განსაკუთრებული ზრდა კი შესაძლოა სკოლებსა და ბაღებში დაფიქსირდეს, რის გამოც იმნაძე მოსახლეობას დროული აცრის და ჰიგიენური ნორმების დაცვისკენ მოუწოდებს. უნდა აღინიშნოს, რომ 2017 წლის აგვისტოდან წითელას ეპიდაფეთქებები ჯერ გურიასა და აჭარაში დაფიქსირდა, 2018 წელს კი წითელათი დაავადებების შემთხვევებმა მთელი საქართველო მოიცვა. ითელა მთელი ასე ვთქვათ გაზაფხული ვიტევდა, ზაფხულში რომელიც ჩვეულებრივ არ არის თქვა წითელა სეზონი, ზაფხულშიც კი იყო შემთხვევები, ამიტომ მისი მატება მოსალოდნელია, არის ერთადერთი რჩევა. ყველა მშობელმა ნახოს თავიანთი ბავშვის აცრების ისტორია და
ბაღში სკოლაში მიყვანის წინ თუ რამე გამოტოვებული აცრა გასაკობრივად უნდა აცრას, რა თქმა უნდა, ამ ვაქცინით და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ბავშვები მივაჩვიოთ ჰიგიენური წესების დაცვა. TBC ბანკის ინიციატივით კი 2017 წლის აგვისტოში ბორჯომის ხეობაში ხანძრის შედეგად დაზიანებული დღის აღდგენითი სამუშაოები იწყება. ბანკმა მემორანდუმი გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან, სატყეო სააგენტოსთან და ეროვნულ საშენ მეურნეობასთან გააფორმა, რომლის ფარგლებშიც TBC ბანკი 2017 წელს ბორჯომში გაჩენილი ხანძრის შედეგად გადამწვარი დღის 10 ჰექტარს სრულად აღადგენს. ჯამში 17500 კავკასიური ფიჭვი უნდა დაირგას, რომელიც ეროვნულ საშენ მეურნეობაშია გამოყვანილი. მოგეხსენებათ, რომ გასულ წლებში 2018-2017 წლებში ხანძრის შედეგად რამოდენიმე ასეული ჰექტარი დაზიანდა, განსაკუთრებით ბორჯომის ხეობაში. ძალიან კარგია, რომ წამოვიდა კერძო ინიციატივები, კონკრეტულად TBC ბანკმა გამოთქვა სრული აღადგინოს 10 ჰექტარი ბორჯომის ხეობაში. ეს იქნება კარგი მაგალითი სხვა კერძო სექტორისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო სტრუქტურებთან ერთად კერძო სექტორი, სამხალხო საზოგადოება არის ჩართული ამ პროცესში. დღეს მოეწერა რამოდენიმე მემორანდუმს, რომელიც ემსახურება ერთ ძალიან მაგარ მიზანს. ყველამ კარგად ვიცით და გვახსოვს, რომ შარშან დაგვეწვა ძალიან დიდი მასივი ტყის ბორჯომის ხეობაში. მაშინ იყო მომენტი, როცა TBC ბანკმა ინიციატივა გამოიჩინა და იმ დღეებშივე განაცხადა, რომ ჩვენ აღვადგენდით 10 ჰექტარს, ანუ 10 ჰექტარ ტერიტორიაზე დავრგავდით შესაბამის რაოდენობა ენერგების, რაც ეხლა რომ გადმოვითვალეთ, გამოვიდა 17500 კავკასიური ჯიშის ფიჭვი. ძალიან გაგვიხარდება ჩვენ და ამ საქმის გამკეთებელ ინსტიტუტებს, რომ კიდე მეტი ადამიანი ჩაერთოს ამ აღდგენაში, მეტი კომპანია ჩაერთოს. ქართველი მეზღვაურები გერმანიის და ხორვატიის გემებზე ლეგალურად დასაქმდებიან. ბათუმში მიმდინარე საქართველოს საერთაშორისო საზღვაო ფორუმი 2018-ის ფარგლებში ქართულმა მხარემ ხელი მოაწერა მეზღვაურთა კომპეტენციის დამადასტურებელი სერტიფიკატების აღიარების ურთიერთგაგების მემორანდუმებს გერმანიასა და ხორვატიასთან. ამ დოკუმენტების მიხედვით კი ქართულ მეზღვაურებს შესაძლებლობა ექნებათ, რომ ლეგალურად დასაქმდნენ, ან ამ ქვეყნების დროშის ქვეშ მცურავ გემებზე მიიღონ სამსახური. მემორანდუმს გერმანიის მხრიდან ფედერაციული რესპუბლიკის საზღვაო და სანაოსნო ადმინისტრაციის გენერალურმა დირექტორმა მოაწერა ხელი და მან მედიასთან საუბარში აღნიშნა, რომ ეს საქმიანობა თავისთავად მოიცავს სხვა დარგებსაც, მათ შორის წვრთნას, სწავლებას, მომზადებას და ასე შემდეგ. გიყვარდეს ის, რაც არის ბაირონ კეითის რევოლუციური პროცესის სახელად სამუშაო ქართულ ენაზე ითარგმნა, რაზეც ფსიქოლოგმა თინათინ ბასილაიამ იმუშავა. წიგნის პრეზენტაცია თბილისის რუმს ჰოტელის გარდენ ჰოლში გაიმართება. ქართული ვერსიის ავტორმა წიგნში ის მეთოდი, რაც აღწერილი არის, საკუთარ თავზე გამოსცადა. ბაირონ კეითის მეთოდები საქართველოში ჩამოიტანა და შემდეგ უკვე დატესტა. შეძენა შესაძლებელი არის ელექტრონულად, რომელსაც იპოვით ჩემს გვერდზე, თინათინ ბასილაი, ასე შეგიძლიათ მომძებნოთ Facebook-ზე და მას შემდეგ რაც თქვენ შეიძენთ ელექტრონულად წიგნს, პრეზენტაციაზე მოხდება წიგნების გადაცემა, როდესაც მობრძანდებით, თქვენი წიგნი დაგხვდებათ და შეგიძლიათ რომ აიღოთ და ასე ვთქვათ, აი ამ პროცესში მოხდება წიგნების გადაცემა. პრეზენტაციის შემდეგ ჯერ ინფორმაცია არ გვაქვს, სად იქნება განთავსებული. გეგმავ რომ კიდე უახლოეს მომავალში გადმოვთარგმნო ბაირონ კეითის 4 წიგნი, რომელიც ასევე არანაკლებ ძლიერი არის, ვიდრე ეს წიგნი, რომელიც არის ბესტსელერი და 34 ენაზე არის გადათარგმნილი დღევანდელი მონაცემებით და რა თქმა უნდა, მუშაობთ აქტიურად იმ პროცესზე, რომ შემდეგი წიგნების თარგმნას და გამოცემას დაიწყოს და ამ შემთხვევაში მეც დაკავებული ვარ სპონსორების მოძიებით. დონალდ ტრამპის ადმინისტრაცია ჩინეთის ოფიციალურ პირებს სავაჭრო საკითხებზე მოლაპარაკების განხილვას თავაზობს. ვაშინგტონი 200 მილიარდი დოლარის ჩინურ პროდუქციაზე ტარიფების გაზრდაზე მზადყოფნას გამოთქვამს. როგორც ჩინური მხარე აღნიშნავს, შეთავაზება შტატების ხაზინის შეფისგან გაგზავნილი არის. ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით, ჩინეთის მთავრობის ხელმძღვანელობას მოლაპარაკების განახლება სურს, ამიტომ ხაზინის მდივანმა ნუ ჩინმა, რომელიც ჩინეთთან მოლაპარაკების ჯგუფის ლიდერია, მათ შესაბამისი გამოწვევა
გაუგზავნა, ამბობს უდლოუ, არაოფიციალური ინფორმაციით კი ნუჩინმა მიწვევა ჩინეთის ვიცე-პრემიერს, ვინც ჩინეთის პრეზიდენტის ძინპინის მთავარი ეკონომიკური მრჩეველიც არის ეს მიწვევა მიიღო, მიწვევა მოლაპარაკების უახლოეს მომავალში გამართვასაც ითვალისწინებს. ჯერ უცნობია ამ მიწვევის გამო აპირებს თუ არა ამერიკული მხარე ტარიფების ზრდის მორიგი ეტაპის განხორციელებას. რატომ ტოვებენ კომპანიები სილიკონ ველის? ეკონომისტმა ამ თემაზე აგვისტოს-ნოემბრის მთლიანი ყდა დათმო. გამოცემა საუბრობს, რომ ბოლო პერიოდში სტარტაპები საკუთარი ბიზნესის დაწყებას სილიკონის ველის მიღმა ამჯობინებენ. მთავარი მიზეზი კი ის არის, რომ ბიზნესმენებს სტარტაპების დაწყება 4-ჯერ უფრო ძვირი უჯდებათ, ვიდრე შეერთებული შტატების სხვა ქალაქებში. გარდა ამისა, სილიკონ ველიზე ოპერირებენ ისეთი კომპანიები, როგორიც არის Apple, Google, Facebook, უკანასკნელი მათგანის მიერ გაცემული საშუალო ხელფასი კი წლიურად $240,000 შეადგენს. შესაბამისად, ახალგაზრდები სწორედ იქ ამჯობინებენ მუშაობას. სილიკონ ველი ქართველი ანტრეპრენერებისთვისაც მიმზიდველი ადგილია და სხვათა შორის ყველაზე გამორჩეული სტარტაპები სწორედ აქ ეძებენ ახალ ინვესტორებს. პრობლემები არ აქვს მხოლოდ სილიკონ ველის. ნიუ-იორკმა ლონდონის გლობალური ფინანსური ცენტრის სტატუსი ჩამოართვა. ამ სათაურის 12 სექტემბერს არაერთი უცხოური მედია აქვეყნებდა მაზალას. ბრექსიტმა კიდევ ერთი დარტყმა მიაყენა დიდი ბრიტანეთის ეკონომიკას, როგორც ჩანს, რა იყო ამის კონკრეტული მიზეზი და რა ადგილები გადაინაწილეს სხვა ქალაქებმა. ამას უკვე ლევან თაღიაშვილი მოგვახსენებს. ლევან, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. რამდენიმე ხნის წინ გამოქვეყნდა იანის გლობალური ფინანსური ცენტრების ინდექსი, რომლის მიხედვითაც ლონდონმა მსოფლიო ფინანსური ცენტრის სტატუსი დაკარგა და ახლა მის ადგილს ნიუ-იორკი იკავებს. ბრექსიტის გადაწყვეტილების შემდეგ რამდენიმე უმსხვილესმა ბანკმა განაცხადა, რომ აპირებდა სათავო ოფისის გადატანას ლონდონიდან, რამდენადაც მათ ევროკავშირის იურისდიქციაში დარჩენა სურდათ. ერთ-ერთი მათგანი Deutsche Bank-ია, რომელსაც მხოლოდ დიდ ბრიტანეთში 8,000 თანამშრომელი ჰყავს. არსებული რეიტინგი, რომლითაც მსოფლიო საფინანსო ცენტრები ფასდება, ეყრდნობა ინფრასტრუქტურას და კვალიფიციურ მუშახელს. როგორც ჩანს, უკანასკნელმა მათგანმა გადამწყვეტი როლი ითამაშა ამ პროცესში. რაც შეეხება ადგილებს, ჰონკონგი მესამე პოზიციაზეა, ლონდონს მხოლოდ 3 პუნქტით ჩამორჩება და არაა გამორიცხული, რომ მალე გადაუსწროს კიდეც. იმის გათვალისწინებით, რომ ბრექსიტის პროცესი კვლავ ჭიანურდება სხვადასხვა ბიუროკრატიული მიზეზების გამო, სავარაუდოდ ასეც მოხდება, რაც სერიოზულ საფრთხეს უქმნის ლონდონის რეპუტაციას მსოფლიო ბაზარზე. მეოთხე ადგილს რეიტინგში შანხაი იკავებს, ხუთეულს კი ტოკიო კრავს. აღსანიშნავია, რომ ხუთეულში 3 აზიური ქალაქია, 1 ევროპული, 1 კი ამერიკული. შესაბამისად, აზია ნელ-ნელა უფრო და უფრო იმყარებს პოზიციებს გლობალურ ეკონომიკაში. ახლა კი მოდით ისევ დაუბრუნდეთ ლონდონს და ბრექსიტს და მოვისმინოთ მარკ იანდელის კომენტარი შექმნილ სიტუაციაზე. მაყურებელს ვეთქვი, რომ ის ინდექსის ერთ-ერთი მთავარი შემქმნელია. ჩვენ ვახლოვდებით იმ დღეს, როდესაც ბრექსიტის პროცესი საბოლოოდ დასრულდება, თუმცა ეს დღე ჯერ არ დამდგარა. ამიტომ ჯერჯერობით არ ვიცით ლონდონი როგორ გააგრძელებს ვაჭრობას ევროპის სხვა ფინანსურ ცენტრებთან. ბიზნესის დაკარგვის შიშით კომპანიები უარს აცხადებენ ლონდონში საქმიანობის გაგრძელებაზე. ყველას მოეხსენება, რომ ბიზნეს გაურკვევლობა არ უყვარს, შესაბამისად დიდი ბრიტანეთის ხელისუფლებას მოუწევს სწრაფად გადაწყვეტოს ბრექსიტის საკითხი, წინააღმდეგ შემთხვევაში ლონდონის რეპუტაცია საკმაოდ დაზიანდება მსოფლიო ბაზარზე. მადლობა ლევან მიმოხილვისათვის და საინტერესო ამბებისათვის. როგორ განვითარდება მოვლენები ბრექსიტთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, თვალს მუდმივად მივადევნებთ ამ პროცესებს. ახლა კი საავტო მიმოხილვას უნდა გავეცნოთ. თქვენ რო იცოდით რა ხდება ხოლმე ჩვენ საეთეროში განსაკუთრებით 805 უკლია ცხრის ნახევრამდე ლარის კურსს საერთოდ არ ენერგიულებდით. მით უმეტეს არ ენერგიულებდით ამ რაღაცა გაუგება რა კაკაფონიაზე, რომელზეც გაგიჟებულები არიან, ესეთი აჟიტირებულები არიან. ჩვენ საეთეროში რომ პერიოდულად მართლა ისეთი ხმები ამოდის, რომ მრავლდებიან ამ სეზონზეც და რით ვერ გამრავლდნენ და არ დამთავრდნენ, არ ვიცი, მაგრამ ლარს გადავხედოთ 13 სექტემბრის ვაჭრობის შედეგად დოლარი გამყარებულია 2.62-ზეა. აზე ვიწავა ხანქვევით, ევრო 3.4 თეთრზე ავიდა, ლირა 40 თეთრიანის ხმს დაუბრუნდა და ფუნტ სტერლინგის შესაძენად
3 ლარი და 42 თეთრი მოიმარაგეთ მეგობრებო. არ ვიცი ხარ, ბევრი დაპირებები დამიგროვდა ანალაპიაშვილთან, მაგრამ აი მათ შორის უმთავრესი მაინც ამინდის პროგნოზის წაყვანაა და იქნებ შემდეგ კვირაში შევიდეთ ანწერწეთა ფორმაში საიმისოთ, რომ გავსხლა ამინდი და დარწმუნებული ვარ, რომ მაგ დროს უკვე მშობიარობა პირდაპირ ადგილზე მოხდება ჩვენ საეთეროში. კარგი ამინდის პროგნოზის დროა გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციებს დავალებთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unisoni. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. შემოდგომის პირველი თვის შუა რიცხვებში არც მთლად აციებულა და საკმაოდ კარგი ამინდი გველოდება დღესაც და მოქმედებსაც გარემოს ეროვნული სააგენტო ამბობს, რომ ამინდი განპირობებული იქნება კასპიის ზღვის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი შედარებით გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით მოკლიანობის მომატებას. დღეს პირველ ნახევარში უნალექო დღე იქნება და ზოგან შესაძლოა იყოს მცირე ხანმოკლე წვიმა ელჭექით. იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარიც. დასავლეთ საქართველოში კი ძლიერად. სოხუმში დღის ბოლოს შესაძლოა იწვიმოს, მაქსიმალური ტემპერატურა კი 34 გრადუსი იქნება. ბათუმში ასევე წვიმას ელოდებიან საღამოს, თუმცა 35 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ისევე როგორც ქობულეთში, აქ კი დღე უნალექოდ ჩაივლის. ფოთშიც საღამოს იწვიმებს და 36 გრადუსი იქნება, ქუთაისში მთლად 37 გრადუსი ამოსალოდნელი, ზუგდიდში 36, ოზურგეთში 38, ონში 31 და გორში 32. ცხინვალში 31 გრადუსს ელოდებიან, მარნეულში 32, რუსთავში 31, ახალციხეში დღის ბოლოს მცირე წვიმაც არ არის გამორიცხული და 30 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ბორჯომში ჰაერი 33 გრადუსამდე გათბება და აქაც საღამოს შესაძლოა იწვიმოს. ბაკურიანში მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 25 გრადუსი, დღის ბოლოს წვიმის ფონზე ახალქალაქშიც შესაძლოა საღამოს იწვიმოს და 23 გრადუსი დაფიქსირდება. სტეფანწმინდაში ჰაერი მაქსიმუმ 20 გრადუსამდე გათბება და აქაც ნალექიანი საღამოა ნავარაუდები. თელავში მთლად მზიანი დღე იქნება და 30 გრადუსი, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით. უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დედაქალაქში დღე, მხოლოდ დილის საათებში შესაძლოა იყოს მცირე ნისლი, იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა 30 გრადუსი დაფიქსირდება. ანას მადლობა, ვინაცვლებთ საქმიანი დილის ანონსზე, ძალიან საინტერესო სპიკერები, ძალიან საინტერესო თემას შევშლით. სულ რამდენიმე წუთში ჰეპატიტთან დაკავშირებით ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე იქნება თათია ჩაფიჩაძის სტუმარი. მანამდე კი ვნახოთ კიდევ ვინ ასე ვთქვათ, არა, ჩვენ დავაინტერვიუებთ ქალბატონ მაიას ლაგულოვას და შესაბამისად სულ რამდენიმე წუთში ნახავთ ამ ინტერვიუს. მანამდე მცირე სარეკლამო პაუზაც. 14 სექტემბერს დილას საქმიანად იწყებენ. მაია ლაგვილავა, ნინო მელაძე, ირაკლი ჩიქავა, ეფრემ ურუმაშვილი და კახა კიკნაველიძე. დილა საქმიანია TV პირველზე. სექტემბრიდან ჰეპატიტის მკურნალობაში ჩართვისათვის ვირუსის გენეტიკური ტიპის კვლევის ღირებულება სახელმწიფო აფინანსებს. ცვლილებამ ხარჯი პოტენციურ მომხმარებელს 140 ლარით შეუმცირა, თუმცა ჯანდაცვის სამინისტროს აქტიურობის მიუხედავად პროგრამაში ჩართული ადამიანების ოდენობა ჯერ საკმარისი არ არის. უწყებაში მუშაობა აქტიურად გრძელდება. პროგრამაში ჩართვისთვის რეგისტრაცია სოციალური მომსახურების სააგენტოს ვებგვერდის საავლით ახლა უკვე პირდაპირ პროვაიდერ სამედიცინო დაწესებულებაშია შესაძლებელი. პროგრამის ფარგლებში დაწყებულია სამედიცინო დაწესებულებების დეცენტრალიზაციის პროცესიც. ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს მაია ლაგვილავა, საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილე სტუმრობს სტუდიაში. მოგესალმებით, კაპიტან მაია. მადლობა მოგზაურობისათვის. როცა ამ თემასთან დაკავშირებით ერთ-ერთ სტატიას ვკითხულობდი, აღმოჩნდა, რომ მესამედი არის ადამიანების, მხოლოდ ვინც შესაბამისად მიმართა საჭიროების შემთხვევაში მკურნალობისათვის გამოკვლევის ჩასატარებად. დღეს რა მონაცემები გვაქვს? მოდით თქვენგან მოვისმენთ განახლებულ ინფორმაციას, რომ არც ისე ახალი ინფორმაცია
ინფორმაცია არ ყოფილა, რამდენი ადამიანი არის ამ პროგრამით გამოკვლევაზე. მესამედი უკვე გამოკვლეულია, უკვე ნამკურნალებია კი. უპირველეს ყოვლისა ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ესეთ მნიშვნელოვან საკითხზე და თემაზე სასაუბროთ, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია. ესეთი პრეცედენტის სოფლიოში არ არსებობს მსგავსი პროექტის განხორციელების, როდესაც ესეთი ძვირადღირებული მედიკამენტი აბსოლუტურად უსასყიდლოდ გადაეცემა ქვეყანას და მოსახლეობას აქვს იმის შესაძლებლობა, რომ განიკურნოს C-ჰეპატიტისაგან. საკმაოდ ვერაგი დაავადება, ვირუსული C-ჰეპატიტი, რომ ვირუსისგან გამოწვეული დაავადება და ლეტალურ შედეგებამდეც კი შეიძლება მიიყვანოს უკვე შორს წასულმა შემთხვევამ ადამიანი. და გვინდა მოუწოდოთ მოსახლეობას და ვთხოვოთ, რომ გამოიყენონ ეს შანსი რეალურად, ეს უპრეცედენტო შანსი ჩაერთონ მკურნალობაში და 2020 წლისთვის ყველამ ერთად შევძულოთ, რომ მივახციოთ ელიმინაციას და დავამარცხოთ ეს ვირუსი. რაც შეეხება მონაცემებს, მოგეხსენებათ, რომ 2015 წლიდან ამოქმედდა პროგრამა. პროგრამაში ჩართულობენ გამოკვლეულთა რაოდენობა სკრინინგით, იცით რომ პირველი ეტაპი ეს არის სკრინინგი. სკრინინგი გაიარა დაახლოებით 1,300,000 ადამიანმა. სკრინინგით გამოვლენილი ადამიანების დაახლოებით 50,000 ადამიანი, რომელიც სკრინინგ დადებითი იყო, გამოვლინდა, ასე ვთქვათ, ჩაერთო მკურნალობაში, ჩაიტარეს მათ კონფირმაციული კვლევა, ჩაერთო მკურნალობაში და ეს 50,000 ადამიანი შეგვიძლია ვთქვათ, რომ 98.3% არის განკურნებული. ანუ მკურნალობის გამოსავალი იყო ძალიან მაღალი. მაშინ როდესაც ამ დაავადების არ კურნალობის შემთხვევაში ძალიან მაღალი არის ლეტალობის მაჩვენებელი. რა თქმა უნდა, ეს არის შორსწასული შემთხვევა. საქმე იმაშია, რომ ჩვენი მიზანი არის, რომ მთელი მოსახლეობის 90-95 ეს არის სამიზნე მაჩვენებლები ამ პროგრამის, რაც გულისხმობს, რომ მთელი მოსახლეობის 90% უნდა დაისკრინოს, ჩაიტაროს სკრინინგი, გამოკვლეული დასკრინინგისგან, ანუ ვინც კი დადებითი იქნება 95% C-ჰეპატიტზე დადებითი ვირუსის მქონე პაციენტებიდან 95% უნდა იქნეს დიაგნოსტირებული და აქედან უკვე 95% უნდა ჩაერთოს მკურნალობაში და განიკურნოს. დღესდღეობით ეს მესამე სამიზნე მაჩვენებელი ნამდვილად ძალიან მაღალი გვაქვს, იმიტომ რომ განკურნების მაჩვენებელი არის არა 95, არამედ 98.2%. რატომ დაჭირდა სახელმწიფოს, რომ გამოკვლევასთან დაკავშირებითაც გარკვეულწილად თავად ჩართულიყო და იგივე ფულად შეღავათი მიეცა იმ ადამიანებისთვის, ვისაც პოტენციურად შესაძლოა ამ მკურნალობაში ჩართვა დაჭირდეს, ჯერ კიდევ გამოკვლევა აქვს ჩასატარებელი. რამდენად არის თავად მოსახლეობა აქტიური და ინფორმირებული, ანუ რა რეალობას ვიღებთ დღეს? სამწუხაროდ მოსახლეობის აქტივობა ნამდვილად ძალიან დაბალია და ზუსტად ეს არის იმის მაჩვენებელი, რომ დღესდღეობით განკურნებულია მხოლოდ მე-13 მოსახლეობის და კვლევებით დადგენილია, რომ პოტენციური დაავადებული დიახ და კვლევებით დადგენილია, რომ ჩვენი მოსახლეობის პრევალენტობა ამ დაავადების არის სადღაც 150,000 ადამიანამდე უნდა გვყავდეს დაახლოებით, კვლევა დაადასტურა, რომ არის დაავადებული და ამ 150,000 ადამიანიდან ჯერჯერობით მკურნალ პროგრამაში ჩაერთო მხოლოდ 50,000 ადამიანი. ალბათ თქვენ ამ ციფრებზე მე-13-ზე ზუსტად ამაზე საუბრობდით. საქმე იმაშია, რომ თავიდან ვინც კი იყო ინფორმირებული პროგრამა, როდესაც დაიწყო 2015 წელს და შევიდა ძალაში, მაშინ ვინც იყო უკვე ინფორმირებული, რომ ქონდა ეს დაავადება, ეძიებდნენ სხვა წყაროებს იმისთვის, რომ ჩაეტარებინათ მკურნალობა, იცოდნენ თუ რა თანხებთან იყო ეს მკურნალობა დაკავშირებული და ეს არ არის ნამდვილად ისეთი ადვილად ხელმისაწვდომი თანხები. ეს ამ ადამიანების უმრავლესობა თავიდანვე პირველივე ეტაპზე ჩაერთო მკურნალობაში და ზუსტად ეს იყო მიზეზი ვთქვათ იმის, რომ პირველი 2 წელი მკურნალობაში ჩართვისთვის რიგებიც კი არსებობდა. ეხლა დარჩენილია მოსახლეობის ის ნაწილი, რომელმაც არ იცის, რომ არის C-ჰეპატიტის, ანუ ვირუსის მატარებელი. რეალურად მათ კლინიკურად არ აქვთ გამოვლენილი არანაირი ნიშან-თვისება და კლინიკურად როდესაც გამოვლინდებათ, ეს არის უკვე ძალიან გვიანი სტადია. ღვიძლის დაზიანების და სწორედ ამიტომ ვთხოვთ მოსახლეობას, რომ პირველ რიგში უნდა
გაიგონ თავიანთი სტატუსი, არიან თუ არა დაავადებულები C-ჰეპატიტის. ამისთვის არის სკრინინგი საჭირო. ჩვენ იმიტომ რომ გავაფართოოთ სკრინინგი, დავიწყეთ პროექტის დეცენტრალიზაცია. ვფიქრობთ რომ წლის ბოლომდე საქართველოს აბსოლუტურად ყველა რაიონში შევძლებთ რომ გავხსნათ თითო სამედიცინო დაწესებულება, სადაც შესაძლებელი იქნება უკვე მკურნალობის ჩატარება. დღესდღეობით საქართველოს მასშტაბით 37 სამედიცინო დაწესებულებაში საქართველოში და მათ შორის რეგიონებში და რაიონებში, თუმცა კი თბილისი, ქუთაისი, ბათუმი თავიდანვე ჩაერთო პროექტში, დიდი ქალაქები, დღეს უკვე თელავშიც, სენაკშიც, ზუგდიდშიც არის შესაძლებელი მკურნალობაში ჩართვა, ანუ ის გეოგრაფიული ბარიერი, რომელიც მოსახლეობას აქვს, რომ მინიმუმამდე იქნას დაყვანილი, ასევე ფინანსური ბარიერიც, რომ მინიმუმამდე იქნას დაყვანილი და ყველას თხოვოთ, ყველას მოუწოდოთ და ჩართოთ ჩვენი მოსახლეობა ამ მკურნალობაში, რათა მათ გამოიყენონ მართლა ეს უპრეცედენტო შანსი. მათ არ იციან ამის შესახებ. საიმისო, ხო, აი თქვენ იცით რა არის? ჩვენ აი ყველანი საიმისოთ რომ ის მესამედი შეივსოს და პროგრესირდებოდეს ადამიანები რომ პრევენციაზე გადავიდნენ და დატესტონ. მე არ მექნება, მე არ ეხლა არ მაწუხებს. ეხლა არ მაწუხებს. ეხლა ჩემთვის ეს პრობლემა არ არის. რომ შემაწუხებს მე დავიწყებ მკურნალობას და რეალურად ესე არ არის. თუ თქვენ გეოგრაფიულ პრობლემას მოხსნით წლის ბოლომდე, თუ ხარჯი მილიონი არის ამ ნაწილში პროგრამისათვის. თუ ხარჯი მინიმუმამდე ჩამოდის, რაიმე უჯდება ეს პოტენციურად? იცით რა არის, ზუსტად ამასთან დაკავშირებით ვატარებთ ახლა ბარიერების კვლევას, რომელიც სადღაც ალბათ შემოდგომის ოქტომბრის ბოლოსთვის უკვე კვლევის შედეგები გვექნება რეალურად, იმიტომ რომ ჩვენ გვყავს ასევე პაციენტები დარეგისტრირებული ბაზაში, დაახლოებით 26000 პაციენტი, რომელსაც გამოვიდნენ სკრინინგით, დადებითები არიან C-ჰეპატიტზე, მაგრამ არ მივიდნენ, არ ჩაიტარეს კონფირმაციული ტესტი. იმისთვის, რომ შემდგომში თუ ნამდვილად აქვთ მათ ეს C-ჰეპატიტი, ჩაერთონ მკურნალობაში. ანუ ესეც რეალურად აი ზუსტად ამის გახსნას ვცდილობთ და ამას ვცდილობთ, რომ უკვე რესპონდენტებთან უშუალოდ კავშირით დავადგინოთ, რატომ არ ხდება მკურნალობაში მათი ჩართვა. მით უმეტეს ფინანსური ბარიერი მინიმუმამდეა დაყვანილი, გეოგრაფიული ბარიერი ფაქტიურად თითქმის უკვე აღარ არსებობს, იმიტომ რომ ყველა დიდ რეგიონში ხელმისაწვდომია და ვცდილობთ ახლა უკვე რომ კიდევ ერთხელ გამოვიკვლიოთ რა არის ის ბარიერი, რის გამოც აღმოდიან და არჩევები საკმაოდ მაღალი პროცენტული მაჩვენებელი დაასახელეთ. თუმცა ხშირ შემთხვევებში ჩვენთან როდესაც თვითმოთხოვნით არ არის მკურნალობა, აქ თქმა სკეპტიკური დამოკიდებულება. არსებობს თუ არა რაიმე რისკი და იმის გათვალისწინებით, რომ ეს მედიკამენტები საქართველოს უფასოდ არის გადმოცემული, რომ იყოს შიში შესაძლო გართულების პრობლემის ამ მედიკამენტების მხრიდან უარყოფითი თქვათ რეაქციის ანასე შემდეგ. გასაგებია, რომ პროცენტული მაჩვენებელი იმდენად მაღალი არის, რომ ბევრ კითხვა შესაძლოა პასუხს ცემდეს და ბევრისთვის იყოს არგუმენტი, მაგრამ მაინც უნდა ვიკითხო, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ამ მიმართულებითაც არსებობს ეჭვები, ან შესაძლოა რა ვიცი, იმ ადამიანებსაც დაუდგინდათ კონდეთ ეს არგუმენტი ეს შიში. მინდა გითხრათ და იმ ადამიანების საყურადღებოდ, რომლებიცაც ესეთი შიში აქვთ, რომ გავუკარწყოთ ყოველგვარი შიში, იმიტომ რომ ჯერ თითოეული მედიკამენტის მიცემისას და ყველა სამედიცინო დაწესებულებაში ხდება გვერდითი ეფექტების აღრიცხვა. ანუ თუ რა სახის გვერდითი ეფექტები და გვერდითი მოვლენები აქვს ამ მედიკამენტს, ჩვენ ამას ძალიან დეტალურად ვაკვირდებით. ნამდვილად არანაირი საფრთხის შემცველი არ არის ეს მედიკამენტი, მით საფრთხის შემცველია თვითონ დაავადება. საფრთხის შემცველი განკურნება არ არის და არც მედიკამენტი, ეს არის ზუსტად ის მედიკამენტი, რომელთაც მსოფლიოს წამყვან განვითარებულ ქვეყნებში, თუნდაც ამერიკის შეერთებულ შტატებში მკურნალობენ ამ დაავადებას. ეს ძალიან მარტივი დასადგენია, თუნდაც ინტერნეტში თუ შევლენ და ნახავენ თავად, რომ რომელი მედიკამენტებით ხდება, რომელ გენოტიპირებაზე მკურნალობა, მე მგონი ადვილად დაადგენენ, რომ ეს მედიკამენტი მთელ მსოფლიოში არის ანალოგიური და არ არის მხოლოდ ჩვენი ქვეყნისთვის, უბრალოდ ჩვენი ქვეყნისთვის ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა, იმიტომ რომ მსოფლიოს არც ერთ ქვეყანას არ აქვს ეს მედიკამენტი უფასოდ. აქვს მხოლოდ ჩვენს ქვეყანას. და ჩვენს ქვეყანასაც იმიტომ აქვს ეს მედიკამენტი უფასოდ, რომ მათ უნდათ რომ თუნდაც მედიკამენტის მწარმოებლებმა ნახონ და გამოავლინონ, რომ აი ერთი ქვეყანა მსოფლიოში C-ჰეპატიტის გარეშე, ასე ვთქვათ, კუნძული გაჩნდეს, სადაც C-ჰეპატიტი. რა პერიოდს მოიცემს მკურნალობა და რამდენად შეიძლება იყოს ჩვეული ცხოვრების რიტმის დარღვევის, თქვათ, აბსოლუტურად არანაირად არ ირღვევა ცხოვრების რიტმი, არის ჩვეული ცხოვრების რიტმში ერთადერთი თუ არ ჩავთვლით, რომ არ შეიძლება დალევა და ალკოჰოლის, ასე ვთქვათ, მიღება.
გამოვარდა ბარიერში, ურთაობის ბოლოს ძალიან. იცით რა არის ალკოჰოლის მიღებაც არის შეზღუდული უშუალოდ მკურნალობის პერიოდში, თუმცა ჭარბი დოზით ალკოჰოლის მიღებაც ჰეპატიტით დასნებოვებული ადამიანისთვის კი რა მე მგონი არავისთვის მიზანშეწონილი არ არის. 2 თუ 3 წლის წინ იყო მობილური ჯგუფი იყო ქალბატონმაია, ტელეკომპანია მაესტროში ვიყავით მაშინ. იქ მოვიდნენ, სხვა შორის ჰეპატიტის იმასთან დაკავშირებით. წინასწარ ვიცოდით, გონი რამდენიმე საათით ადრე. ჩვენ გავდიოდი, მე საერთოდ არ დამიჯდა, შევედი ამ აბსოლუტურად უფასოა სკრინინგის იმაში, რომელიც არის ძალიან მობილურ მანქანაში ყველაფერი განთავსებული. უბრალოდ მითხრეს, რომ რამდენიმე საათში თქვენ, ან თქვენი მაიდენტიფიცირებული დოკუმენტით ნებისმიერი მოვიდეს და პასუხს ვეტყვით. პასუხი ამ შემთხვევაში დადებითი აღმოჩნდა, დადებითი იმ კუთხით, რომ მე არაფერი არ მჭირს, მაგრამ ეს არის ძალიან მარტივი და უფასო სრულიად პროცედურა. აბსოლუტურად იცით, ჩვენ პროაქტიულად ესეთ სკრინინგ კამპანიებს ვატარებთ ძალიან ბევრ დაწესებულებებში, ასევე რეგიონებში, რაიონებში, ჩვენ დაავადებათა კონტროლის ცენტრი ძალიან აქტიურად არის ჩართული, იმიტომ რომ მათი პასუხისმგებლობა და ვალდებულება სკრინინგის კომპონენტის განხორციელება საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრებში. ყველა რაიონში აბსოლუტურად საქართველოს ყველა საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრში შეუძლიათ მიაკითხონ პაციენტებმა ან ბენეფიციარებმა და უფასოდ ჩაიტარონ სკრინინგი. ეს არაფერი არ არის, არის ერთადერთი სირცხვილი არ არის, არა ნამდვილად იცით რა არის. სირცხვილი ნამდვილად არ არის, თავიდან თუმცა კი იყო ბარიერებში, რომ ეს იყო რაღაცა ერთგვარი სტიგმა, მაგრამ სტიგმაც გასაგებია, მაგრამ როდესაც დაავადებს საკუთარ ჯანმრთელობას ეხება, მე მგონი აქ არანაირი სტიგმაზე უკვე საუბარი არ არის. თუმცა კი უნდა მივაქციოთ აუცილებლად ყველაფერს ყურადღება იმასაც, რომ სახელმწიფო მაქსიმალურად ცდილობს, რომ გახადოს გეოგრაფიულად ხელმისაწვდომი, გახადოს ასევე ფინანსური ბარიერები მინიმუმამდე დაიყვანოს და უბრალოდ ადამიანების ცნობიერების დონე უნდა გაიზარდოს იქამდე, რომ მივიდნენ და საკუთარ ჯანმრთელობაზე თავად მიიღონ გადაწყვეტილება და პასუხისმგებლობა აიღონ, როდესაც სახელმწიფო გეხმარება, რომ მაქსიმუმი გააკეთო. ასევე მინდა დავამატო, რომ ჩვენ ახლა რეალურად 3 სექტემბრიდან ფაქტიურად 70% დააფინანსა უკვე ვეტერანებისათვის სახელმწიფომ, ხოლო ის 30%, რომელიც თანაბარ დაფინანსებაზე თქვა დიაგნოსტიკურ ტესტებზე უწევდათ ვეტერანებს, ვეტერინარების დეპარტამენტი დააფინანსებს, ანუ ვეტერანებისთვის ფაქტიურად 100%-ით უფასო ხდება უკვე ეს მკურნალობა და მკურნალობაში ჩართვა. ასევე დეცენტრალიზაციის პროცესში ჩვენ უკვე ჩავდეთ 4 ზიანის შემცირების ცენტრი და იცით რომ პრევალენტობა ზიანის შემცირების ცენტრების ბენეფიციარებში, ანუ ესენი არის ნარკომომხმარებლები, მათში გაცილებით უფრო მაღალია ჰეპატიტის და ზიანის იმისთვის, რომ მათთვის რაღაც ბარიერი მოუხსნათ, ასევე მკურნალობაში ჩართვის, ჩვენ უკვე ზიანის შემცირების ცენტრებშიც კი განვავრცეთ პროგრამა და ზიანის შემცირების ცენტრებში დღესდღეობით 4 ზიანის შემცირების ცენტრია ჩართული თბილისში, ბათუმსა და ზუგდიდში, მათ შეუძლიათ უკვე მივიდნენ თამამად ყოველგვარი ესე ვთქვათ ზედმეტი იდენტიფიკაციის გარეშე გაიარონ მკურნალობა. თუ ეს ისევ სტიგმასთან არის რა თქმა უნდა დაკავშირებული. დიდი მადლობა. მადლობა ქალბატონმაია. სიამოვნებით განახლებულ სტატისტიკას ამ პროგრამასთან დაკავშირებით წარმატებას გისურვებთ და რა თქმა უნდა საზოგადოების კიდევ უფრო აქტიურობას. მაელა გვილავა საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილეებს ვთქვამდა. დიდი მადლობა მას მისი დროისთვის. და სანამ სარეკლამო პაუზაზე გავალთ, კიდევ ერთი სიახლის შესახებ უნდა მოვუყოთ მაყურებელს. RMG მეღვინეების მხარდაჭერას აგრძელებს და ამჯერად კომპანიის მხარდაჭერით მეღვინეთა გაერთიანება ღვინო ბოლნისი ბოლნისელი მეღვინეებისათვის საგანმანათლებლო სემინარებს მართავს. ამ სემინარის მიზანი ღვინის სფეროში არსებული თანამედროვე მიდგომების და გამოწვევების შესწავლა. დეტალები კი შეგვიძლია სიუჟეტში ვნახოთ. ბოლნისელი მეღვინე ემზარ სუბელიანის საკუთარ მეურნეობაში ღვინოს წყლებია აწარმოებს. თუმცა იმისთვის, რომ ოჯახურმა ბიზნესმა უფრო სრულყოფილი სახე მიიღოს, უმნიშვნელოვანეს საკითხად ვაზის მოვლისა და ღვინის დაყენების შესახებ თეორიული ცოდნის მიღებას ასახელებს. მიზნის მიღწევაში სუბელიანს სპეციალურად ბოლნისელი მევენახეებისთვის დაგეგმილი სემინარები ეხმარება, რომელსაც კომპანია RMG-ს მხარდაჭერით მეღვინეთა გაერთიანება ღვინო ბოლნისი მართავს. მემორანდუმს რომ მოვაწერეთ ხელი, ამ ხრივ დაგხმარებოდა RMG, ამასთან დაკავშირებით ქონდა საუბარი და პირველ პრიორიტეტად
ჩვენ მეღვინეებმა დავასახელეთ სწავლა-განათლება. ჩვენ როცა გვეცოდინება ქვევრების მოვლა როგორ ჯობია, რანაირად ჯობია, ახალი ტექნოლოგიებია და არ გვინდა რომ ჩამოვრჩეთ ამ ყველაფერს და გვინდა ეს შევისწავლოთ და გადავიტანოთ მე პრაქტიკაში. მევენახეობა მეღვინეობის თემატიკაზე საგანმანათლებლო ტრეინინგების ორგანიზების ინიციატივა თავად მეღვინეთა გაერთიანებაში შემავალ მცირე საოჯახო ტიპის მარნებს ეკუთვნით. მათი თქმით, ახალი ტექნოლოგიები და აღნიშნულ სფეროში არსებული თანამედროვე მიდგომები სწორედ ის თემებია, რაც მეტ სამომავლო განვითარებას ხელს შეუწყობს. ერთ-ერთი უძლიერესი კომპანია RMG, რომელიც მოღვაწეობს ჩვენს რეგიონში, ძალიან მალე დაინტერესდა ბოლოში მეღვინეობის განვითარებით. ერთ-ერთი მთავარი, რაც ჩვენ გვაინტერესებდა, ეს იყო ღვინის შესაბამისობა საერთაშორისო სტანდარტებთან. ამ მიმართულებითაც ერთობლივად კომპანიასთან ერთად ჩვენ მოვახერხეთ ლაბორატორიული კვლევების ჩატარება ღვინოზე და ჩვენი ღვინოები, ბოლნისური ღვინოები აბსოლუტურად შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს. მეღვინეთა პროფესიული ტრეინინგების ჩატარებას RMG-ის ბოლნისის მუნიციპალიტეტსა და ბოლნისელ მეღვინეთა გაერთიანებას შორის გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში მხარს უჭერს ბოლნისის მერიაც. მიმდინარე სემინარებს 20-მდე ბოლნისელი მეღვინე და მევენახე უსასყიდლოდ ესწრება. სასწავლო კურსს კი ღვინის პროფესიონალი ტრენერები უძღვებიან. დღევანდელი დღემდე ცოტათი ადრე დავიწყეთ თანამშრომლობა იმ კუთხით, რომ მოვიარეთ ვენახები, მოვიარეთ სრულად უნიკალური ამ მარნები, აქაური შესაშური საქმე კეთდება არა მარტო ადგილობრივი, ანუ არა მარტო თავისი ბიზნესისთვის, არამედ უნდა ითქვას, რომ როგორც ღვინის რეგიონის გაპიარებისთვის, ტურისტული პოტენციალის ამაღლებისთვის. RMG ბოლნისის მუნიციპალიტეტსა და ბოლნისელ მეღვინეთა გაერთიანებას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი 2018 წლის ზაფხულში გააფორმა. ივნისში კომპანიის მხარდაჭერით ბოლნისელმა მეღვინეებმა მონაწილეობა მიიღეს ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების მე-11 საერთაშორისო გამოფენა კონკურსში, სადაც მათმა ქვევრის ღვინოებმა 16 ჯილდო მიიღეს. კომპანია RMG-სა და მეღვინეთა გაერთიანება ბოლნური ღვინოს შორის გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში 20-მდე ადგილობრივ მეწარმეს შესაძლებლობა ექნება ორი კვირის განმავლობაში დაესწროს უფასო ტრენინგ სემინარს. ახალი ტექნოლოგიები მეღვინეთა განვითარების სეგმენტში ძალიან მნიშვნელოვანია. ისინი ძალიან დიდი ენთუზიაზმით ეკიდებიან ამ ინიციატივას, რომელიც კომპანია RMG 2018 წელს განაცხადა. ყველაფერი ეს ხელს უწყობს იმას, რომ ადგილობრივი საოჯახო მეურნეობები განვითარდეს, რეგიონში გაჩნდეს დამატებითი სამუშაო ადგილები. სემინარები ბოლნისში 13 სექტემბერს დაიწყო და ის 20 სექტემბრის ჩათვლით გაგრძელდება. თბილისში საჰაერო ხომალდების ტექნიკური მომსახურების ცენტრი აშენდება. ინფრასტრუქტურის ყოფილი მინისტრის შეფასებით გზები უხარისხოდ შენდებოდა. თბილისის მერია სამშენებლო მასალების ტრანსპორტირების დროს, ასევე სამშენებლო მოედნებზე დამტორიანებასთან დაკავშირებით საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტს ამზადებს. ბიზნესი ახლავებით დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. თბილისის საერთაშორისო აეროპორტის ტერიტორიაზე ანგარი აშენდება, რომელიც ყველა ტიპის ბოინგის თვითმფრინავს და Airbus A320-320 მომსახურებას გაუწევს. ანგარს კომპანია Airplane Technics-ი აშენებს, რაშიც ის 30 მილიონი დოლარის ინვესტიციას განახორციელებს და როგორც კომპანიის დირექტორი PMG-სთან ამბობს, ანგარის მშენებლობა 2019 წლის გაზაფხულზე დაიწყება და 2021-ში დასრულდება. დეპუტატები სახელმწიფო შესყიდვების შესახებ კანონმდებლობის განახლების აუცილებლობაზე შეთანხმდნენ. მსჯელობა პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის ინიციატივით შედგა. უმრავლესობის წევრი კანონმდებლები ამბობენ, რომ სახელმწიფო შესყიდვების მიმართულებით კორუფცია ისევ გამოწვევად რჩება და გარდა ამისა, მთავრობამ უნდა გააგრძელოს საჯარო ფინანსების დასაზოგად მუშაობა. დეპუტატი დავით ჭიჭინაძე აღნიშნავს, რომ სახელმწიფო შესყიდვების პროცესში არაერთი მიმართულებით არიან მონოპოლისტები და ეს ტენდენცია ისევე როგორც შემდეგ შესრულებული სამუშაოების ხარისხი არ იცვლება. შესყიდვების სააგენტოს თავმჯდომარე კი ამბობს, რომ იმ შემთხვევაში, თუ მთავრობა კანონმდებლობის სრულად განახლებას გადაწყვეტს, მრავალ გამოწვევას გაეცემა პასუხი. რა თქმა უნდა, გამოწვევაა კორუფცია, იმიტომ რომ კორუფციული რისკების დაზღვევის კუთხით ნებისმიერ დროს უყურებს საზოგადოება სახელმწიფო შესყიდვებს, ამიტომ ეს სისტემები მაქსიმალურად გაჭირვალი უნდა იყოს.
თუ ჩვენ ვსაუბრობთ მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერაზე, რა თქმა უნდა, სახელმწიფო შესაძლებლობები უნდა მოიმართოს ისე, რომ მან კონტრიბუცია გაუკეთოს მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობას და ამის შესაძლებლობა არსებობს და რაც ყველაზე მთავარია, ეს ყველაფერი უნდა მოხდეს სახელმწიფო ხარჯების დაზოგვის ხარჯზე. არ გაჯამრთელდა სიტუაცია შესყიდვების კუთხით. და თუ გადავხედავთ მონაწილეების დასახელებას და კონკრეტულად ჯგუფებს, პრაქტიკულად ის მუდმივია და არ იცვლება. ხელისუფლება შეიცვალა, უნდა შეცვლილიყო შესაბამისად. მე ვფიქრობ, რომ ის მონოპოლისტები, რომელიც მუდამ აწარმოებდნენ ამ სამუშაოებს, მაგრამ თუ გადახედავთ, უმეტესად ისევ ისინი არიან, დომინირებენ, იმიტომ რომ სატენდერო პირობებში არის ისეთი პირობები ჩაწერილი, რომელსაც მხოლოდ ისინი აკმაყოფილებენ და ეს არ იძლევა, თქვათ, ახალი მონაწილეების გაჩენას. თუ გადაწყვეტილება იქნება მიღებული მთლიანად შეიცვლება და ახალი კანონი დაიდება შესყიდვების შესახებ, რომელიც სრულყოფილად უპასუხებს იმ გამოწვევებს, რომელიც ვალდებულებებით აღებულია CFTA-ის პარკლებში. ამ სხდომას ინფრასტრუქტურის ყოფილი მინისტრი და გენერალური აუდიტორის მოადგილე ლევან ჯავახიშვილიც ესწრებოდა. ჟურნალისტებთან საუბრისას მან თქვა, რომ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა შესყიდვების პროცესში მონაწილეობის მიერ ექსპერტიზის ბიუროსთან პირდაპირ ურთიერთობა, რადგან ისინი შესრულებული სამუშაოების შესახებ ექსპერტიზის სასურველი დასკვნის წარმოდგენას ყოველთვის ვერ ახერხებდნენ. მოდით მოვისმინოთ ნოდარ ჯავახიშვილის კომენტარი. ადგილობრივ მუნიციპალიტეტებში დანერგილი არის ესეთი პრაქტიკა. მე ვთვლი, რომ ეს მავნე ცუდი პრაქტიკაა. როდესაც მუნიციპალიტეტი მომწოდებელს, შემსრულებელს ავალებს, რომ მან მოუტანოს შესრულებული სამუშაოების ექსპერტიზის დასკვნა. როგორც წესი ხერხდება მე, რომ იმ ექსპერტიზას მიმწოდებელმა დააწერინოს ისეთი დასკვნა, როგორც თვითონ ჭირდება და რომელიც თლად არ შეესაბამება რეალობას. ჩვენი ჟურნალისტის დათო ჯალაღონიას კითხვაზე სახელმწიფო შესყიდვების მხრივ რა ხარვეზებს გამოარჩევდა მისი ინფრასტრუქტურის მინისტრობის პერიოდში გზებზე შესრულებულ სამუშაოებთან დაკავშირებით, ის პასუხისას ამბობს, რომ ამ მხრივ ადგილობრივ მუნიციპალიტეტებში პრობლემები იყო და ეს არავისთვის არის ახალი. ინფრასტრუქტურის სამინისტრო შეიძლება იმდენად არის ლაპარაკი, რამდენადაც მას ყველაზე დიდი ბიუჯეტი ჰქონდა ამ თვალსაზრისით, თორე დარღვევები თუ ხდება, ანუ რაღაცა კანონმდებელს თუ მაკონტროლებელს თუ შემსრულებელს რაღაცა გამორჩენილი თუ აქვს, ეს როგორც ეს ყველა სფეროში იჩენს თავს. ამიტომ მე არ ვიტყვი, რომ ინფრასტრუქტურის სამინისტრო ამ შემთხვევაში რაღაცით გამორჩეულია, მაგრამ პრაქტიკულად რაზეც დღეს იყო საუბარი, მაგის გარდაც კიდე ბევრია, ყველა სახის შენიშვნა, შეცდომა ან დარღვევა არსებობდა ინფრასტრუქტურის სამინისტროში შესყიდვების პროცესში. ძალიან ბევრი ადგილობრივი თუ რესპუბლიკური მნიშვნელობის გზა უხარისხოდ კეთდებოდა. ეს ნიშნავს, რომ აქაც იყო პრობლემა ექსპერტიზისა, თუმცა ჩვენს ობიექტებს ყოველთვის ჰქონდა მინიმუმ სამყარაულის დასკვნები. ნავთობისა და ნავთობპროდუქტების გადაზიდვა არ არის საქართველოს რკინიგზის პრიორიტეტი, ამბობს ჯერ ტრანზიტის დირექტორი დავით ჩირაძე. იმ მიზეზებზეც საუბრობს ის, თუ რატომ შემცირდა ბოლო რამდენიმე თვეში საქართველოში სარკინიგზო ტვირთბრუნვა. ნავთობი და ნავთობპროდუქტების გადაზიდვა არ არის პრიორიტეტული ფასის და მატერიალური თვალსაზრისით არ არის ყველაზე მომგებიანი. ეს არის დიდი მოცულობები, მაგრამ თანხა არც თუ ისე დიდია. მშრალი ტვირთები მაგალითად უფრო მომგებიანია რკინიგზის მათი გადაზიდვა. საქართველოში ქარსაფარ ზოლებს კანონმდებლობა დაარეგულირებს. ქარსაფარი ზოლების შესახებ კანონპროექტზე სოფლის მეურნეობის სამინისტრო პარლამენტის აგრარულ კომიტეტთან ერთად მუშაობს. კანონი სასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთებზე ქარსაფარი ზოლების ინტერვენიზაციასთან, სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით და რეგისტრაციასთან დაკავშირებით, ასევე მათი მართვისა და სარგებლობასთან დაკავშირებულ სამართლებრივ ურთიერთობებს სრულად მოიცავს, მიუხედავად მათი საკუთრების ფორმისა. თბილისის მერია კი სამშენებლო მასალების ტრანსპორტირების დროს, ასევე სამშენებლო მოედნებზე დამტორიანებასთან დაკავშირებით საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტს ამზადებს, როგორც მერის მოადგილე მაია ბითაძე მედიასთან აღნიშნა, ცვლილებათა პაკეტი პარლამენტს უახლოეს მომავალში წარადგინება.
ჩვენ მუშაობთ მათ შორის საქართველოს პარლამენტთან ერთად, ვისი ინიციირების და საკანონმდებლო ინიციირებითაც წარედგინება სხდომებს, პარლამენტის სხდომებს აღნიშნული პაკეტი განსახილველად, როგორც თქვი, დასრულების ეტაპზეა, არის ძალიან ბევრი მიმართულება, რომელსაც ეს პაკეტი მოაწესრიგებს. საუბარი არის როგორც ტრანსპორტირების დროს ამტვერიანების კონტროლზე და პრევენციაზე, ასევე სამშენებლო მოედანზე, სამშენებლო მოედნებზე ამტვერიანების მინიმიზაციასთან მიმართებით. კომერციული სივრცეების მეპატრონეებსა და ეგრეთ წოდებულ სტაიანშიკებს მუნიციპალური საპარკინგი ადგილები მიზან მიმართულად აქვთ ჩაკეტილი. ამ თემაზე გუშინ თბილისის მერმა ისაუბრა მთავრობის სხდომაზე. დედაქალაქის მერი ზედამხედველობის საქალაქო სამსახურის უფროს ავალებს, რომ იმ ტერიტორიებზე, სადაც მუნიციპალური საპარკინგი ადგილები ხელოვნურად არის შეზღუდული, დროული მონიტორინგი განხორციელდეს. რაც გეგმავს თბილისის მერია, რა პრობლემებზე საუბრობს კახაკალაძე და რა ვითარებაა პარკირების მიმართულებით ამ ნაწილში, სალმე მეცხვარეშვილი გვიამბობს. დედაქალაქში საპარკინგი ადგილების საკმარისი რომ არ არის ძველი ამბავია. ამას უკვე დიდი ხანია აღიარებს როგორც მერია, ასევე მძღოლები და სპეციალისტებიც. თუმცა როგორც ჩანს, გასაჩერებელი ადგილები იმდენად ცოტაა, რომ მათი წინასწარ დაჯავშნა ხდება. ზოგჯერ ეგრეთ წოდებული სტაიანშიკების მეშვეობით, ზოგჯერ კი მუნიციპალიტეტის შემოსაზღვრულ ტერიტორიას კერძო კომპანიებიც თვითნებურად იყენებენ. ეს მიდგომა კატეგორიულად მიუღებელია და ამას ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებთ. City Park-ის მიერ ქალაქის დატოვების შემდეგ დედაქალაქში საპარკინგი ადგილების მატება ჯერ არ შეიმჩნევა. შესაბამისად, ავტომობილის გაჩერება ისევ მტკივნეულ თემად რჩება. ახალი საპარკინგი ადგილების შექმნამდე დედაქალაქის მთავრობა ეგრეთ წოდებული მიტაცებული გასაჩერებელი ტერიტორიების დაცვას გამკაცრებული კონტროლით აპირებს. ყისიერი რეაგირება თუ მოსაშლელია, მოშალეთ ეს სპეციალურად დამონტაჟებული არ ვიცი ხან ბოცკიტებს აყენებენ, ხან ჯაჭვებით აქვთ გადაკეტილი, რაც კატეგორიულად მიუღებელია და იმოქმედეთ კანონის ფარგლებში. რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ სტაიანშიკებს, ხშირია შემთხვევა, რომ ეს ადამიანები თუ ფულს არ გადაუხდიან მძღოლებს, არ აძლევენ პარკირების შესაძლებლობას. ესეც კატეგორიულად მიუღებელია. ის რომ ეგრეთ წოდებული სტაიანშიკებისთვის გადახდილი თანხები ქალაქის ბიუჯეტს არ ხმარდება დედაქალაქის მერიაშიც იციან. თუმცა ამ მიმართულებით ნაბიჯების გადადგმა ჯერ დაანონსებული არ არის. ამ სფეროში კი კონკურენცია ნამდვილად ძალიან მაღალია. პარკინგზე დაყენების დროს რამდენად ხშირად აძლევთ ფულს ეგრეთ წოდებულ სტაიანშიკს? ყველას აძლევთ? რატომ, რა მიზეზით? ხომ გაქვთ ნაყიდი? ხშირად შემინებით, მაგრამ არის ხოლმე მათგანაც რა მოთხოვნა, მაგრამ მე შემინებით ვაძლევ. უკმაყოფილებას გამოთქვამენ ხოლმე? რავი, ზოგ შემთხვევაში კი, თუ არ გადავა. თუ შეგხვედრიათ ქალაქში ადგილები, სადაც დაპარკინგებულია უკვე დაჯავშნილი ადგილები ეგრეთ წოდებული? აუ, კი არის ეგეთი რაღაც ორლარიანი სტაიანკები არის, ან თუ არ გადავიხდი, ნუ არის რა ეგრეთ რომ დაჯავშნილი რაღაც სპეციალური ბარიერები აქვს. ძირითადად არ მართმევენ ხოლმე, მაგრამ სიმართლე გითხრათ, დიდი სურვილი არ მაქვს მივცე, იმიტომ რომ ვიცი რომ ეს სერვისი უკვე გადახდილი გაქვს, მაგრამ ნუ არის ინდივიდუალური შემთხვევები არის ხოლმე. თუ დაუშვათ პრეტენზია აქვს, ძალიან მიკვირს და უბრაზობ ხოლმე და კეთილი სურვილის ამბავია. იმას რომ თანხას იღებენ ეგრეთ წოდებული სტაიანშიკებიც ადასტურებენ, თუმცა ამბობენ რომ ეს თავად მძღოლების გადაწყვეტილებაა. ავტოპარკინგზე თვით დასაქმებული პირების ნაწილი კომენტარზე უარს ამბობს. სამაგიეროდ მეორე ნაწილი აღიარებს რომ პარკინგის სხვადასხვა ნივთებით ჩახერგვის შემთხვევები ქალაქში ნამდვილად ფიქსირდება, რაც მათთვისაც მიუღებელია. აგი არ შეიძლება. ეს არის პარკირების ადგილი, შემოუნდა გაჩერდეს. სკამი როდებს, ხო? ეს არის დარღვევა. ეს ვისაც შენიშნავენ, შეუძლია გააგდოს იქიდან. და ჩვენ მაგას არ ვაკეთებ, ვინც აკეთებს, ის შეუძლია გააგდოს. ამაზე თვითონ იმან უნდა მეითხოვოს, ხო, მაგ იმას ნაყიდის. ხო, შამევიდა დენას კამ, რატო დენა ვისუსტი? უნდა ააღებიოს და შევიდეს. დაეხმარების ზოგი მოგცემ, ზოგი არ მოგცემ, ვისაც აქვს მოგცემენ. 50, 60 თეთრი. ვინმეს თუ პროდუქტები მოაქვს მაღაზიაში, თუ რაღაცა შემოაქვს მაღაზიაში, სხვა ამბავია ახლა. დაუკავებს ის კაცი 1 საათს. მეტი ახლა არაფერი დაჯაშვნას ვარიანტი არაა. სპეციალისტები კი ფიქრობენ, რომ დამოუკიდებლად ამ პრობლემის გადაწყვეტა შეუძლებელია და მერიამ სტაიანშიკების პრობლემა ახალი სისტემით უნდა მოაგვაროს, რომელიც უკვე დაანონსებულია და თბილისში მომავალი წლიდან ზონალური საპარკინგე სისტემის ამოქმედებას გულისხმობს. პარკომეტრების დამონტაჟება უნდა მოხდეს. მნიშვნელოვანია ასეთ აგრეთვე რომ
ქუჩის გარეთ პარკირებისთვის ახალი პარკინგი ინფრასტრუქტურა მოეწყოს. ჩვენ დღეს ხშირად ვაწყდებით მოუწესრიგებელ პარკინგს, იმიტომ რომ აი ესეთი მართვის მექანიზმები, ინსტრუმენტები არა აქვს მერიას. ახალი საპარკინგო სისტემის შესახებ კანონპროექტი უკვე მზადაა და დედაქალაქის მერია მის გადაგზავნას პარლამენტში აპირებს. იქნება თუ არა პროექტში გათვალისწინებული ეგრეთ წოდებული სტაიანშიკების საკითხი და ჩაანაცვლებს თუ არა ამ ადამიანებს საპარკინგი აპარატები უახლოეს კვირებში გაირკვევა. არ ვიცი რამდენად თემა ებმის, მაგრამ ფაქტი არის, რომ კიდევ ერთი ძალიან პოპულარული და აქტუალური თემა კვლავ iPhone-ი არის. ინტერესი საგანი რჩება და მით უმეტეს ველოდებით ახალი რეალურად მობილურის ხელში დაჭერას, როგორი იქნება ის. კომპანიის პრეზენტაცია მთელი მსოფლიოს ყურადღების ცენტრში იყო. ახალი პროდუქციის წარდგენას Apple-ის აქციებზე უმნიშვნელო, მაგრამ მაინც ფასების ცვლილება მოჰყვა. კომპანიამ პუბლიკას 3 ახალი iPhone-ი და ჭკვიანი საათი Apple Watch 4 წარუდგინა. ჯერ ამერიკაშიც მხოლოდ წინასწარი გაყიდვებია, მაგრამ საქართველოში ინტერესს ეს ვერაფრით გაანელებდა. მათთვის ვინც smartphone-ის ახალ შეცვლას აპირებს, ნილომელაძის გზამკვლევი საინტერესო უნდა იყოს. დღეს iStyle-ის მარკეტინგის და გაყიდვების სამსახურის უფროსი გსტუმრობს. ინე მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის. მინდა განსაკუთრებული მადლობა მინდა უთხრა, გამარჯობა ნინო, იმიტომ რომ ამ საცობებში რო ახერხებთ აქამდე მოღწევას, აი მე პირობას ვიძლევი სანამ ეს სატრანსპორტო კოლაფსი აღმოიფხვრება დედაქალაქში, ყველა ჩემს ხორციელ სტუმართან, ვინც ჩართვაზე არ იქნება, ეს განსაკუთრებული მადლობით დავიწყებ, რომ მოაღწიეს TV პირველი სტუდიამდე, ასე რომ ეს ჩემი პირველი მე მადლობით ვიწყებ ხოლმე სხვების ბოდიშების და წერტილების. როგორ მიდის საქმეები? ყველაფერი კარგი. როგორი კმაყოფილი ხართ პრეზენტაციით, რომელიც შედგა iPhone-ის სათავეში გულისხმობ, რამდენად გაამართლა მოლოდინები, რომელიც iPhone-ის მომხმარებლებს ყოველას სასექტემბროდ უმძაფრდება. ყოველ წელს სექტემბერი მნიშვნელოვანი თარიღია ყოველთვის. კი. iPhone-ის მომხმარებლებით ნამდვილად ახალი წელი, იმიტომ ველოდებით სიახლეებს, რასაკვირველია და ამჯერადაც კომპანიამ რასაკვირველია გაახარა თავის მომხმარებლები. საერთოდ როგორც წესი, მინდა აღვნიშნო ისიც, რომ ეს მოდელები დიდად არ არიან განსხვავებული ხოლმე წინამორბედებისაგან და წარმოადგენენ თავის წინამორბედის გაუმჯობესებულ ვარიანტს. ამიტომაც ვიზუალურად დიდი განსხვავება iPhone 10-სა და 10s და 10s Max შორის არ არის. მხოლოდ ზომაში არის განსხვავება Max-ის შემთხვევაში, იმიტომ რომ უკვე 6.5 ინჩიანი მოდელი გვაქვს და აგრეთვე დაემატა ახალი ფერი, მეტად ელეგანტური goldi. ძირითადი განსხვავება მაინც მოდის ტექნიკურ მახასიათებლებზე, ამიტომაც ვისაც სურს ნამდვილად გაუმჯობესებული iPhone-ის შეძენა, უკვე უნდა შეიძინოს ახალი. როდიდან არსებობს ეს შესაძლებლობა და რამდენად ხელმისაწვდომი შესაძლებლობა იყოს საქართველოსთვის მოკლე ვადებში. ვიცი რომ ჯერ წინასწარ გაყიდვებთან დაკავშირებით არის ჩვენს რეალობაში მსგავსი ვთქვათ შესაძლებლობა, მაგრამ არც ამერიკაში არ არის მაღაზიებში მთლად ხელმისაწვდომი. საკურველი ჯერჯერობით პრეორდერებია მთელ მსოფლიოში. შესაბამისად საქართველოშიც 21 სექტემბრიდან არის უკვე მსოფლიო პრემიერა, ანუ გაიყიდება ძირითადად დიდ ქვეყნებში, როგორც არის თუნდაც ამერიკის შეერთებული შტატები. ჩვენთან საქართველოში უკვე ექსკლუზიურად 22 სექტემბრიდან გვექნება ახალი iPhone. შესაბამისად დღეს გაკეთებული შეკვეთით, კი, უკვე 22 სექტემბერს მიიღებს ჩვენი მომხმარებელი ახალ iPhone-ს და რაც გასაკვირი არ უნდა იყოს, სამივე მოდელზე და მათ შორის Apple Watch-ზეც იქნება. Apple Watch-ზე უკვე თვის ბოლოს, ხოლო მესამე მოდელი iPhone 10 არის გამოდის ოქტომბრის თვეში და შესაბამისად შეკვეთები დაიწყება ოქტომბრის თვიდან. რა სხვაობას აძლევს მომხმარებელს წინასწარი შეკვეთით ან თუნდაც ერთი კვირის მერე მაღაზიაში მოსვლის შემთხვევაში შესყიდვის შესაძლებლობა? მარაგები რამდენად იქნება, ვთქვათ, ლიმიტირებული ან რამდენად იქნება პირიქით ყველასთვის ხელმისაწვდომი? წარსული გამოცდილებიდან მინდა გითხრათ, რომ პრაქტიკულად ტელეფონის შემოსვლიდანვე მაღაზიაში დაახლოებით რამდენიმე წუთში ტელეფონი აღარ რჩება, იმიტომ რომ უმეტეს წელს ყველა ახალი iPhone იყიდება ხოლმე პრეორდერით, ანუ წინასწარი შეკვეთით. და რამდენიხანს ერთხელ ახლებთ თქვენ ამ შეკვეთების გამოწერას? მაგალითად, ეხლა ამ შემთხვევაში 22 სექტემბერში იქნება პირველი შეკვეთის თარიღი და შესაბამისად დაახლოებით უკვე რამდენიმე დღეში კვლავ გვექნება ახალი iPhone-ები მიღებული. ამიტომაც
თუ 22 სექტემბრამდე მომხმარებელი არ შეუკვეთავს, მოუწევს კვლავ დალოდება. ანუ 22 სექტემბერში მაღაზიაში მოვიდე, დიდი ალბათობით მე არ შევხვდება, იმიტომ რომ სამანაუდოდ არის. დამასწრებენ წინასწარი შემკვეთები. რას გამოიწვევს ეს უკვე არსებულ მოდელების ფასებთან დაკავშირებით? რეალურად iPhone-ი არ არის გამორჩეული, მაინც და მაინც წინა მოდელებზე ფასდაკლების სისტემით, იმიტომ რომ ის სტანდარტულად ინარჩუნებს ფასს და სტანდარტულად აქვს თავისი ღირებულება. წელს რამე სიახლე ხომ არ ყოფილა, ან თქვენ ხომ არ გაქვთ რამე განსაკუთრებული შეთავაზება? არსებულ ფასებზე უკვე გვაქვს ფასდაკლება, ანუ არსებულ iPhone-ებზე, შესაბამისად ძველი მოდელები უკვე ისედაც ფასდაკლებით იყიდება ჩვენი მაღაზიათ Excel-ში, რომ მომხმარებელმა თითქმის ყველა შეეხო, ნინო? აბსოლუტურად თითქმის ყველას კი. და აგრეთვე მისიც მინდა აღვნიშნო, რომ ახალი iPhone-ი ძალიან კარგ ფასად გვაქვს. iPhone 10s 3999 ლარად გვაქვს უკვე შეკვეთით და iPhone 10s Max-ი უკვე გვაქვს 4399 ლარად. პრიორდერების სისტემა თქვენთან რა სიტუაციაა? ანუ მაგალითად მე დაგიკვეთეთ ეს ტელეფონი. ხო, როგორ უნდა დაგიკვეთოთ? შეგვიძლია ესეთი რაღაც გაკეთება უკვე თქვენთან? კი, რასაკვირველია, შეკვეთის საფუძველს იდება ხელშეკრულება კომპანიას და მომხმარებელს შორის. მომხმარებელი იხდის მხოლოდ 50% ავანსის სახით და უკვე 22 სექტემბერს. ანუ ადგილზე უნდა მოვიდეს და 22 სექტემბერს შემეცბოდიში, ანა შესაძლებელი იქნება რომ ტელეფონი მქონდეს. კი, 22 სექტემბერს დაგიკავშირდებით და მიიღებთ თქვენს ტელეფონს. აი დღეს რომ მოვიდეს გიორგი, მე არ ვიცი. უნდა დავფიქრდე. დღეს რომ მოვიდეს და შეგიკვეთოთ, რა პროცედურა უნდა გაიაროს, რა არის საჭირო და სად უნდა მოვიდეს? უნდა მოგბრძანდეს ჩვენ მაღაზიათ Excel-ში, გვაქვს 2 ფილიალი, პეკინის 7 ნომერში და აგრეთვე East Point-ის სავაჭრო ქალაქში. ჭირდება რამე დამატებითი საბუთი? მხოლოდ პირადობის მოწმობით უნდა გადაიხადოთ 50% ავანსის სახით. და მიიღებთ განმოდება მოქმედებს ახალ მოდელებზე. რასაკვირველია, განვადებითაც კი შეგიძლიათ წინასწარ შევუკეთოთ. ან წინასწარ გაკეთდეს განვადება და 22-ში ანუ ყველა ის შესაძლებლობა, რაც უკვე არსებულ მოდელებთან არის, მათ შორის წინასწარი შეკვეთის შემთხვევაშიც მოქმედებს. მოქმედებს. იფიქრე გიორგი. სხვათა შორის გუშინ უკვე მოხდა შეკვეთები, კი, სტატისტიკა არის უკვე. კი, გვაქვს სტატისტიკა და ტრადიციულად ისევ რასაკვირველია მეგრელები ართმობენ პირველობას. ეროვნება უნდა მეკითხა, იმიტომ რომ შარშა როგორც მახსოვს, არა ქართველი მომხმარებელი ძალიან აქტიური ყვა ახალი მოდელის გამოსა. წელსაც არის ირანელები, ინდოელები, რასაკვირველია, კი, აქტიურობენ. მაგრამ ქართველები მაინც ართმობენ. მე ბევრ მომხმარებელს გისურვებ. ძალიან დიდი მადლობა. ქართველებს, ირანელებსაც და ყველანაირს. წარმატებები ნინო. ნინო მელაძე, iStyle-ის მარკეტინგისა და გაყიდვების სამსახურის უფროსი. დაერიეთ, ძალიან კარგი ფასებია, საერთოდ საინტერესო ამბებია iStyle-ში და აგერ სულ მალე რამდენიმე წუთში ნინოსთან საუბარი BMW-ზე იქნება და უფრო დეტალურად ნახავთ იმ შესაძლებლობებს, რასაც ახალი iPhone-ის შეძენა ჰქვია. შედარებით ძველადიანი ამინდის პროგნოზი ვნახოთ, შემდეგ უკვე სარეკლამო პაუზა და მალე დაგიბრუნდებით. მადლობა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unison. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ისევ კანაფის თემას უბრუნდებით. გუშინდელ ეთერში ყურადღება მარიხუანაზე როგორც ერთგვარ პრეპარატზე გავამახვილეთ და მოვისმინეთ მოსახლეობის და ნევროლოგის შეფასება. მსოფლიოში კი ერთ-ერთი გავრცელებული მეთოდი სიმსივნით დაავადებული ადამიანების სამკურნალოდ სწორედ მარიხუანას გამოყენება. საინტერესოა საქართველოში რას ფიქრობენ ამაზე ქართველი ონკოლოგები, მათ ანუკა ჯოხაძე გაესაუბრა. ონკოლოგიური დაავადებების მკურნალობის პროცესში კანაფი სულ უფრო ხშირად გამოიყენება. თავდაპირველად ექსპერიმენტები მხოლოდ ცხოველებზე ტარდებოდა, რის შედეგადაც ექიმები დადებით შედეგებს იღებდნენ. მსოფლიოში ექიმები მას ყოველდღიურად იყენებენ კანის და ფილტვის კიბოთი დაავადებული ადამიანების მკურნალობის პროცესში. საინტერესოა რას ფიქრობენ ამის შესახებ ქართველი ონკოლოგები. პალიატიული უზრუნველყოფის ექსპერტის მიხეილ შავდიას აზრით, მსგავსი პრაქტიკა მსოფლიოს უკვე წლებია აქვს, თუმცა მისი გამოყენება მიზანშეწონილი მხოლოდ მეოთხე სტადიაში მყოფი პაციენტებისთვისაა. მე მიმაჩნია, რომ ჩვენ ქვეყანაში და თუ კი ამ კონკრეტულ პაციენტს, რომელსაც აქვს ავთვისებიანი სიმსივნე გავრცელებული, ან აქვს შიდსი ასევე გავრცელებული, არის ეს პაციენტი განუკურნებელი, შეუძლებელია მისი ჩვეულებრივი სტანდარტული ოპიოიდებით მართვა, ასეთ შემთხვევებში ამ ადამიანებს უნდა მიეცეთ საშუალება, რომ მიიღონ ესე იგი მარიხუანას თუ სხვა მსგავსი მცენარეული ტკივით დამაყუჩებელი საშუალება. ანალოგიურს გვეუბნება კლინიკა N-Medicine-ის თავისა და კისრის ონკოლოგი ლევან რამიშვილიც. მისი თქმით, მარიხუანას სიმსივნით დაავადებული პაციენტები მხოლოდ ბოლო სტადიაში მოიხმარენ, რაც მათ უხსნის ეიფორიას, აუმჯობესებს მადას და ქიმიური თერაპიის ფონზე დეპრესიის მოხსნის ეფექტიც აქვს. როგორც ლევან რამიშვილი გვეუბნება, მარიხუანა ტკივილს არ აყუჩებს. ის მხოლოდ დამატებითი მედიკამენტია, რომელიც სხვა ტკივილ გამოყუჩებელთან ერთად გამოიყენება. ექიმი გვესაუბრა მის უარყოფით ეფექტებზეც. კოგნიტიური თვისებები დარღვევას იწვევს, მაგრამ სწორედ მაგით აძლევენ ამ მეოთხკლინიკური ჯგუფის პაციენტებს, რომ ერთგვარად ეს ყველაფერი იქნას დათრგუნული, რომ მან თავი ერთგვარად კარგად იგრძნოს, მაგრამ სხვა პაციენტებში რა თქმა უნდა ამის მიღწევა არ არის მიზანშეწონილი, ხო, რომ ეს ამ მიმართულებით წავიდეს და ვირიქით ეს ან სწორედ ამიტოა, რომ შეხოთ მეოთხკლინიკურ ჯგუფზე არის და პალიატივზე. ასევე იწვევს ინსომნიას, ანუ ძილიანობას. ხო, ძილიანობა ხელის შემწყობია სწორედ ონკოლოგიური პაციენტების შემთხვევაში. შეიძლება იულად გადაიტანონ ეს თავის პრობლემები, მაგრამ სხვა პაციენტების დროს პირიქით ეს უკუჩვენება. არსებობს მოსაზრება, რომ კანაფის ზეთი სიმსივნის ერთ-ერთი სამკურნალო საშუალებაა. მსოფლიოში ექიმების ნაწილი მას ქიმიოთერაპიით გამოწვეული გვერდითი მოვლენების შესამცირებლად იყენებს, თუმცა ამ მეთოდს ქართველი ექიმები ეჭქვეშ საყენებენ. და ისევ კანაფი. საუბარს ვატყობ რეკორდებს მოვხსნით ამ თემაზე, თემის გაგრძელებით, თუმცა ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ კანაფისგან დამზადებული სამედიცინო და სამკურნალო საშუალებების ექსპორტის განხილვა ყველაზე მთავარი არგუმენტის ეკონომიკური სარგებლით დაიწყო. დარგს, რომ ბევრი ფულის მოტანა შეუძლია, ამაზე უკვე ვისაუბრეთ და სხვა ქვეყნების მაგალითებზე შეგვიძლია პრინციპში დადასტურებულად თქვა დაახლოებით რამდენს გამოიმუშავებენ ესა თუ ის სახელმწიფოები. დღეს კი სტუდიაში ირაკლი ჩიქავას უნდა ვუმასპინძლოთ, რომელიც Agro Solutions წარმოადგენს და საკითხზე დისკუსიას მასთან ერთად გავაგრძელებთ თვითმეტეს ამ თემაზე, მათ საკმაოდ ბევრი უმუშავეათ, მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისათვის. ბევრნაირი შეფასება იყო, ბევრ კონტექსტში ვსაუბრობთ უკვე ამ კვირაში კანაფზე. ბიზნეს გადაცემაში ყველაფერს წარმოვიდგინდი მაგის. ხო, მაგრამ ფაქტი არის, რომ მისი ინიციატორებიც ამაზე აკეთებენ მთავარ აქცენტს და ჩვენთვისაც რა თქმა უნდა ეს საინტერესო მიმართულებაა. როგორც ვიცით, თქვენ გარკვეულ კვლევაც გქონდათ ჩატარებული, ინფორმაცია გქონდათ დამუშავებული, საქართველოში რა სამუშაო გასწიეთ ამ თემაზე? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ჩვენ დავიწყეთ, ესე ვთქვათ, ბოლოდან დამხელარი ინდუსტრია ზოგადად მსოფლიო მასშტაბით. აღმოჩნდა, რომ მსოფლიო მასშტაბით ჯერ გამოყოთ სამედიცინო მარიხუანაზე, რომელიც თვისობრივადაც და ბუნებრივადაც განსხვავდება, ესე ვთქვათ, რეკრეაციული მარიხუანისგან.
ბაზარი აღმოჩნდა საკმაოდ დიდი. აღმოჩნდა, რომ თუ რეკრეაციული კანაფის შემთხვევაში არსებობენ ქვეყნები, რომლებიც მას აწარმოებენ, სამედიცინო შემთხვევაში ეს სურათი ოდნავ განსხვავებული არის. დავიწყოთ იმ ქვეყნებით, რომელიც ზოგადად აწარმოებს სამედიცინო მარიხუანას, იგივე hemp oils, ეგრეთ წოდებულს. ყველაზე დიდი მწარმოებელი არის ბრიტანეთი, რომელიც აწარმოებს დაახლოებით 100 ტონას, მას მოყვებიან იტალია, მათ შორის მოყვება ისრაელი, ანუ წლიური ბაზრის მოცულობა, ესე ვთქვათ, მარიხუანის სამედიცინო მარიხუანის შემთხვევაში არის დაახლოებით 300-500 ტონამდე. ეს მზარდი არის, წლიდან წლამდე იზრდება, მაგალითად მომხარებელთა რაოდენობა დიდ ბრიტანეთში გაორმაგდა ერთი წლის განმავლობაში და უკვე ოფიციალურად აღწევს 250,000. კიდევ ერთხელ ვსაუბრობთ სამედიცინო მარიხუანაზე. რა პროდუქტია საბოლოო ეს სამედიცინო მარიხუანა, ირაკლი? სამედიცინო მარიხუანაზე ვსაუბრობთ რამოდენიმე პროდუქტზე. მათ შორის, ესე ვთქვათ, პირველადი პროდუქტი არის ზეთი, რომელიც გამოიყენება როგორც სიმსივნური დაავადებით, სიმსივნით დაავადებულ ადამიანებში. ასევე გამოიყენება ნუტრიციოლოგიაში, როდესაც ადამიანებს აქვთ კვების პრობლემა, მათ შორის ანორექსიის შემთხვევაშიც გამოიყენება, რომ მადამ მოუმატან. გარდა ამისა, სამედიცინო მარიხუანა გამოიყენება ტაბლეტების სახეც ეძლევა ამ ყველაფერს და გამოიყენება რამოდენიმე დაავადების, ასე ვთქვათ, ან სამკურნალოდ, ან მისი სიმპტომების შესამცირებლად. ეს არის პირველ რიგში ეპილეფსია, სიმსივნეზე უკვე ვისაუბრეთ. გარდა ამისა, საუბარი არის იმაზე, რომ მარიხუანა შეუძლია პარკინსონით დაავადებული ადამიანების სიმპტომების შემცირება. კიდევ ერთხელ სამედიცინო მარიხუანაზეა საუბარი და აღმოჩნდა, რომ მოხმარება, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრია. მათ შორის მოხმარების, ასე ვთქვათ, სხვა კუთხე არის კოსმეტიკა და გამოიყენება იგივე კანის მოვლის საშუალებებში, გამოიყენება იგივე თმის მოვლის საშუალებებში და ასე შემდეგ. ბაზარს დაუბრუნდეთ, ანუ რამხელა შეიძლება იყოს ბაზარი, ბაზრის მოცულობა მსოფლიო მასშტაბით, ესე ვთქვათ, დაახლოებით 5-დან 7 მილიარდ დოლარამდე. ეს არის 2017 წლის მონაცემები, როდესაც კიდევ ერთხელ ვსაუბრობთ მხოლოდ სამედიცინო მარიხუანაზე. შესაბამისად, საქართველოს ეხლა აქ ნიშა, ესე ვთქვათ, შეიძლება, რომ ჩავერთოთ ამ, ასე ვთქვათ, რბოლაში, რომელიც სამედიცინო მარიხუანის ექსპორტს შეიძლება ეხებოდეს. ხო, თვითონ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია მარიხუანით მკურნალობას მაინც და მაინც არ მიესალმება და არ არის ოფიციალურ ჩამონათვალში ნუსხაში, რომელიც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას აქვს ამ შემთხვევაში დამოწმებული და დადასტურებული. რამდენად მაღალი არის კონკურენცია ქვეყნებს შორის? ხო, რბოლა ახსენეთ ირაკლი და რბოლა ნიშნავს თუ არა თქვენგან მინიშნებას, რომ გარემო კონკურენტულია? კი, გარემო საკმაოდ კონკურენტული არის, როგორც ახსენე არიან უკვე დიდი მწარმოებელი ქვეყნები, მათ შორის კანადაც გაუნჩაწერან ჩამონათვალში. ჩვენ კონკურენციაში უნდა შევიდეთ ბუნებრივი ხარისხით. თუ ამას საერთოდ გადავწყვეტ და გადავწყვეტ, რომ შევიდეთ ამ, ასე ვთქვათ, მსჯელობა მიდის. მსჯელობა მიდის, კი. ასე ვთქვათ, ჩვენ გარდა ჩვენი მუშაობის, ასე ვთქვათ, კუთხე წავიყვანეთ საით, ანუ რა ეკონომიკური შედეგი შეიძლება 1 ჰექტარზე დათვლის შემთხვევაში მოგწეს მარიხუანამ ბრძანეთ. სხვა, თუნდაც სხვა კულტურებთან შედარებით. აღმოჩნდა, რომ თუ გავყვებით სამედიცინო მარიხუანის წარმოებას, ანუ 1 ჰექტარზე შემოსავალი დაახლოებით 30,000 დოლარი არის. წლიურად? კი, წლის განმავლობაში, რაც დაახლოებით 3-ჯერ ან 4-ჯერ მეტიც კი არის ნებისმიერ სხვა უკვე გავრცელებულ კულტურასთან საქართველოში თუ შევადარებთ მას ნებისმიერ სხვა ხილს, ხელოვან კულტურას ან ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ საუბარია სამედიცინო მარიხუანაზე. რეკრეაციული შემთხვევაში სრულ შემოსავალზე საუბარი, ანუ და ხარჯების გათვალისწინებით ასე. ხარჯების შემდეგ ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ დაახლოებით 20,000 დოლარზე, ეს არის აბსოლუტური მინიმუმი, ეს პირველადი გადამუშავების შედეგად მიღებული საჰექტრო შემოსავალი. net profit-ი ჰექტარზე მარტივად. კი ბატონო, კი ბატონო. სამედიცინო მარიხუანის შემთხვევაში. რეკრეაციული შემთხვევაში კიდევ უფრო დიდ რიცხვებზეა საუბარი და მანდ უკვე 6 ნიშნებზე გავდივართ, მაგრამ დავჩეთ სამედიცინო ჭრილში და თამამად შეგვიძლია გითხრათ, რომ 20,000 დოლარიდან ზევით არის საჰექტრო შემოსავალი მარიხუანის შემთხვევაში. გადამუშავების ნაწილი თუ გაქვთ, ანუ ვსაუბრობთ ჩვენ ინდუსტრიაზე, ეს რამდენიმე ეტაპს მოიცავს, მათ შორის ის საკანონმდებლო ინიციატივა, რომელზეც აქტიურად საუბრობენ და ღიად განიხილავენ, რამდენიმე ლიცენზიას მოიცავს. ანუ ეს არ არის მხოლოდ მოყვანა, კულტივირების ნაწილი, არამედ გადამუშავება, მათ შორის საექსპორტოდ გამზადებაც სხვადასხვა მიმართულებები არის. აი აქ ხარჯებისა და შემოსავლების ნაწილი თუ გაქვთ დაახლოებით გამოთვლილი. გეტყვით, ანუ ექსპორტი ავტომატურად გულისხმობს მის გადამუშავებას, მისი ნედლი მასი
მასით გატანა საერთოდ ასე ვთქვათ აზრს კარგავს. აქ ჩვენ საუბრობთ მსუბუქი ტიპის გადამუშავებაზე, როდესაც Z-ზე ვსაუბრობთ. ბუნებრივია მან დისტილაციაში არის კიდე ხარისხობრივი ჩასვლა, ასე ვთქვათ რა ტიპის Z შეიძლება იყოს. ეს შემოსავლებიც რომელიც ასე ვთქვათ მინიმუმი გვაქვს აღებული, ჩავთავოთ რომ პირველად გადამუშავებაზე არის საუბარი, როდესაც ასე ვთქვათ მარიხუანის თესლისგან ჩვენ ვიღებთ Z-ს ჰექტარზე დაახლოებით 1500 litrს, 1200 და 1500 litrამდე. შესაბამისად, თუ წარმოებაზე საერთოდ ვისაუბრებთ, უნდა ვისაუბროთ მის გადამუშავებაზეც. ანუ ადგილობრივად უნდა მოხდეს მისი ქცევა უკვე საექსპორტო პროდუქტად, ეს შეიძლება იყოს ზეთი, ეს შეიძლება იყოს უკვე აქტიური ინგრედიენტების ცალკე გამოყოფა, იგივე CBD და უკვე ამ სახით გატანას. რა ხარჯებთან არის დაკავშირებული, ვერ გეუბნებით, სამწუხაროდ ანუ რა ტიპის ინვესტიცია ჭირდება ამას, თუმცა კიდევ ერთხელ საუბარია ძალიან, ესე ვთქვათ, მსუბუქი ტიპის გადამუშავებაზე, როდესაც ნედლი მასისგან ჩვენ ვიღებთ Z-ს. თქვენ სოფლიო პრაქტიკა ფაქტია რომ საკმაოდ საფუძვლად გაქვთ შესწავლილი და დათვლილი. იმ პრაქტიკის გათვალისწინებით რაც სოფლიოში არსებობს, შეგვიძლია თუ არა რომ ქართულ რეალობაში მის წარმოქმნის შემთხვევაში რაღაცა ფართობზე ვისაუბროთ, რაც მე არ ვიცი მაგალითად რამე განსაკუთრებული ბუნებრივი პირობები ჭირდება თუ არა სამედიცინო მარიხუანას პლანტაციების გაშენებას თუ ასე შემდეგ, მაგრამ რისი ათვისების თქვათ შესაძლებლობა აქვს საქართველოს და რამდენი შეიძლება იყოს ერთიანი. ან რამდენად შეიძლება მუშაობდეს სისტემა, როდესაც და იმასაც კიდევ ერთხელ აღვნიშნე, რომ სრულად განსხვავებული არის სამედიცინო მარიხუანა, რომ ჩაბარება ხდებოდეს, როგორც მაგალითად ხილის ჩაბარება ხდება ქარხნებისათვის და ასე შემდეგ. საინტერესო არის. სიმართლე გითხრათ, ანუ არც ერთ ეს თქვა ტექნიკურ მახასიათებელს რა სატენდერო წინადადებით შეიძლება იყოს ეს ან სალიცენზიო პირობები შეიძლება გქონდეს მთავრობას არა გვაქვს, იმიტომ რომ როგორც ვიცი ჯერ საკანონმდებლო დონეზეც არ არის ეს მომზადებული. თუმცა ანუ არაფერი განსაკუთრებული ტიპის მოთხოვნა. იმ პრაქტიკიდან გამომდინარე, რაც არსებობს დღეს სოფლიოში, არ არის მსგავსი, თქვათ, რამე. ჯერ ვისაუბროთ, ანუ ეს თქვათ ზონებზე სად შეიძლება მოვიდეს პირობითად და სადაა. საქართველოს აქვს რამოდენიმე რეგიონი, სადაც თავისუფლად არის შესაძლებელი, რომ ვაწარმოოთ სამედიცინო მარიხუანა, გამომდინარე თუნდაც იქიდან, რომ ეს არის იგივე მარიხუანა, არის იგივე სარეველის ტიპის მცენარე, რომელიც მეტწილად მოდის უმეტეს ადგილებში. თუმცა ბუნებრივია რომ მივიღოთ ეს კონკრეტული აქტიური ნივთიერება, ჩვენ გვჭირდება რომ იყოს მიკროზონები. ბევრი რეგიონი საჭიროა მაინც. კი, იმიტომ რომ როდესაც ამაზე არის საუბარი ხარისხის შემოწმების. არა, უბრალოდ კანაფის, ანუ მარიხუანას ველური ბუნებიდან გამომდინარე, ის ველური წარმონაქმნია, მისი მთელი ეკონომიკური ხიბლიც იმაშია, რომ მას განსაკუთრებული მოვლა არ სჭირდება. ის მარჟები ან ის დანატოვარი პოტენციური, რაზეც ირაკლის აქვს და აგროსოლუშენს აქვს ნამუშევარი, ის ამის გენელია ერთ-ერთი სერიოზული ამ ხიბლის, რომ მას არ ჭირდება განსაკუთრებული მოვლა, შეწამლები, თოხნა და ეს სარეველაა ჩვეულებრივი. თუმცა დაჭირდება ალბათ გარკვეული, თქვათ, გეგმისათვის ეგ აღნიშნა, რომ მაინც მიკროზონა მინიმუმ კი და გეტყვით, ანუ მიკროზონის მნიშვნელობა სად არის საჭირო. სამედიცინო მარიხუანა უნდა აკმაყოფილებდეს ერთ კონკრეტულ მაჩვენებელს, ეს არის CBD-ს შემცველობა მასში, CBD იგივე კანაბიდიოლი. ეს არის ზუსტად ის აქტიური ნივთიერება, რომელიც პირველ რიგში თრობას არ იწვევს, ანუ ნარკოტიკულ თრობას არ იწვევს და მეორე რიგში უკვე გამოიყენება ზუსტად ამ სამედიცინო დანიშნულებით. იმისთვის რომ ჩვენ მივიღოთ ეს CBD, რაც შეიძლება მაღალი, იმიტომ რომ ზუსტად ამაზე არის მიბმული პროდუქცია, საჭირო იქნება აუცილებლად განისაზღვროს სად არის უკეთესი, რომ ეს ვაწარმოოთ. ჭირდება მას უფრო ნესტიანი გარემო, ტენი შესაბამისად მაღალი თუ პირიქით ნაკლები. ჭირდება ანუ აქტიური ტემპერატურა და ჯამი რამდენი უნდა იყოს და შესაბამისად დადგინდება მიკროზონა. ანუ კი გაიხარებს პირობითად ყველგან, მაგრამ გვექნება თუ არა კონკრეტული რაოდენობის კონკურენციაში ვიქნებით თუ არა ამ შემთხვევაში პრიორიტეტულების შემსწრებელობით ხო? კი, კონკურენცია საკმაოდ მაღალი არის. კონკურენცია მაღალი არის, გამომდინარე იქიდან, რომ ქვეყნება დაიწყეს მის წარმოება წლების წინ. 7.8 მილიარდი ახსენეთ, რამდენად მზარდი არის და რა ტენდენცია ბოლო პერიოდში ამ ჯამური მოცულობის? მარტივად გეტყვით, აი მომხმარებელთა რიცხვი, რომელიც სამედიცინო მარიხუანას სხვადასხვა დანიშნულებით მოიხმარს, მარტო დიდ ბრიტანეთში ერთი წლის განმავლობაში ზუსტად გაორმაგდა, ანუ ზრდა იყო 100%-იანი. ეს არის მხოლოდ ერთი ქვეყნის მაგალითი. შესაბამისად, ანუ პროპორციით რო ავიღოთ, ბაზარი საკმაოდ მზარდია, გამომდინარე იქიდანაც, რომ კლინიკური კვლევები, რომელიც ეს ვთქვათ სამედიცინო მარიხუანაზე ეხება,
ეს არის უკვე დებს თავის შედეგებს. მათ შორის ამერიკაში დიდი ხანი არ არის რაც დაიწყო იგივე კვლევები, ისრაელი ჩაერთო უკვე კვლევების დონეზე 2 წლის წინ დაახლოებით, რომ რა ეფექტი შეიძლება სამედიცინო მარიხუანას ჰქონდეს პაციენტებზე, როგორც გითხარით, სხვადასხვა დაავადებით. ანუ გამოვიდა რეზუმირებით, რომ წავიდეთ კი არა და რეზუმირება რო გავაკეთოთ, რომ Agro Solutions კვლევიდან გამომდინარე, ირაკლი, რეალურად რჩება მოსაკლევი საწარმოო დანახარჯი რა იქნება, ხო? ანუ რეალურად, როგორ თქვა, გადამამუშავებელი ქარხანა, რომელიც საბოლოო ჯამში იმ ზეთს, ან იმ ნივთიერებას ტაბლეტის სახით თუ რაღაც ზეთის სახით, რომელიც შეიძლება უკვე საექსპორტო პოტენციალი სწორედ ამ ზეთს გააჩნია, ეს არის დასათვლელი, ხო? კი ბატონო. თუმცა ამისი ანალოგები დარწმუნებული ვარ იარსებებს, იმიტომ რომ ეს ბაზრები სწორედ ამითი არიან მდიდრები. კი, ანუ იგივე, თქვათ, გადამამუშავებელ ქარხანაზე როცა ვსაუბრობ, შეიძლება ვისაუბროთ ეთერზეთების გადამამუშავებელ ქარხანაზე, პრინციპი არის აბსოლუტურად იგივე, ვამუშავებთ მცენარედან კოსმოსში რამდენად აქტიურად გამოიყენება? ძალიან აქტიურად. და მოთხოვნა რამდენად აქტიურია ამ წელს? ძალიან. ჯერ გვაქვს დისბალანსი მსოფლიო რუკაზე, როდესაც მოიხმარს მეტი ქვეყანა სამედიცინო მარიხუანას ვიდრე აწარმოებს. აი ზუსტად აქედან გამომდინარე შეიძლება იყოს, ასე ვთქვათ, კარგი დრო იმისთვის, რომ ეს ამ პროდუქტის წარმოება ექსპორტი დავიწყოთ და კიდევ ერთხელ ხაზგავს ამ რისკი იმისი, რომ ამან, ასე ვთქვათ, ნარკოდამოკიდებულების რიცხვი გაზარდოს, არის ფაქტიურად 0. რატომ? იმიტომ რომ სამედიცინო მარიხუანა არ აქვს მნიშვნელობა რა რაოდენობით, რა ფორმით მოხდება მისი მოხმარება, მას არ გააჩნია არანაირი, ასე ვთქვათ, ეფექტი და ნარკოტიკული თხრობა. ირაკლი ჩიქავა, Agro Solutions კომერციული დირექტორი, ვატყობ მას, მის კოლეგებს კიდევ ბევრ შევაწუხებთ ამ თემაზე, ვიდრე ის ტირაჟირებადია და განიხილება უმაღლეს საბოლოო გადაწყვეტილებას არ მოხდედინება სულ მინიმუმში, ხო, და ყოველთვის იქნება ჩვენგან ის კუთხე დაჭერილი, რაზეც Agro Solutions აქამდეც ნამუშევარი ჰქონდა. წარმატებებს გისურვებთ. საქმიანი დილის ეთერში ეფრემ რუმაშვილი შემოგვიერთდა, რომელმაც გადალახა ყველანაირი წინაღობა, რაც სატრანსპორტო კოლაფს უკავშირდებოდა. კრიპტომაინინგის დამკვიდრება საქართველოში არ ყოფილა ისეთი რთული, როგორც ამ საცობებში. ზოვრეთის პირველ ნომერში მოღწევა არის და გადაადგილება დედაქალაქის სხვადასხვა უბნებში. ფინანსებზე სასაუბროთაც აუცილებლად მოუწევს მას სტუდიაში მოსვლა და საერთოდ საკმაოდ გააქტიურდება რემის ბლოკი იმ ყველაფრის ფონზე, რა ინიციატივებიც ბოლო პერიოდში არის წამოსული ფინანსთა სამინისტროდან და პრემიერ-მინისტრისგან. თუმცა დღეს ბლოკჩეინ სიახლეებით ვიწყებთ, მიზეზი მართლა ძალიან კარგი გვაქვს. ამჯერად Bloomberg-მა მორიგჯერზე საქართველოსთვის, პირველ რიგში საქართველოსთვის, მინდა ეს აღნიშნო, დადებით კონტექსტში ძალიან მნიშვნელოვანი სტატია გამოაქვეყნა, რომელშიც სწორედ ბითვირი ჯგუფის საქმიანობაზე და მის შესაძლებლობების გამოყენებაზეა საუბარი, რომელსაც საქართველო ამ კომპანიის დახმარებით ითვისებს. მე აღარ მინდა მეტი პროლოგის გაკეთება რემისთან საუბრისას. კიდევ ერთხელ მას წარმოგიდგენთ რემი ურუმაშვილი, ფინანსისტი, კომპანია ურუმაშვილი ნოდია და პარტნიორების მართველი პარტნიორი. გამარჯობა რემი. მისამებით. მადლობა აქამდე მოსვლისთვის, მე მინდა დავწერო ბატონო. სტატიის დაკითხვისას პირველ კითხვას გამიშდა ჟურნალისტის ინტერესი, იმიტომ რომ ვიცი რომ შენ შეხვდი, ესაუბრე, იყო ძალიან აქტიური და ძალიან ბევრი კითხვა და ბევრი მიმართულებით ინტერესი იყო გამხატული. რა იყო მათთვის ყველაზე საინტერესო საქართველოში? მოდი ჯერ შენი შეხვედრის ამბავი მოგვიყევი. კი ბატონო. მოგესალმებით პირველ რიგში. გილოცავთ ახალი სეზონის დაწყებას და გისურვებთ წარმატებებს. მადლობა. რაც შეეხება Bloomberg-ის ახალ სტატიას საქართველოზე, არის მინდა გითხრათ რომ ერთ-ერთი კარგი სტატია, რაც ბოლო, რა ვიცი, დაწერილა დაახლოებით 5 წელიწადში. ეს სტატია არის თავიდან ბოლომდე მოცემული პოზიტიურად და ინვესტორებს მიუთითებს და უბიძგებს იმისკენ, რომ საქართველო არის ძალიან საინტერესო ქვეყანა, როგორც დაბალი გადასახადების კუთხით, ასევე საკმაოდ მნიშვნელოვანია სტატიის სულისკვეთება, რომ ეს არის ქვეყანა, სადაც კეთდება თანამედროვე და ინოვაციური ტექნოლოგიები და სათაურში დახსენებია Magic Pass, ანუ მაგიური, ასე რომ ვთქვათ, ვანები, სადაც, ასე რომ ვთქვათ, ხდება უშუალოდ ბიტკოინის მაინინგი და არის ეს ის თანამედროვე ტექნოლოგიები, თანამედროვე გაგრილების სისტემებით, რომლებიც უკვე არსებობს საქართველოში, რომელიც უკვე გაიტესტა, რომელიც უკვე წარმატებულია.
თვითონ ეს უშუალოდ ავტორი ამ სტატიის არის ერთ-ერთი წამყვანი ავტორი ბლუმბერგის, კი, ბლეიკი. ეს ადამიანი წერს, ასე რომ ვთქვათ, ყოველთვის მიზანმიმართულად და კონცენტრირებული არის კონკრეტულ თემებზე და ამ ადამიანის ინტერესი, ანუ მისი საუბრიდან ჩვენ რაც გავარკვიეთ მე და გიორგი შევხვდით მას, მისი საუბრიდან რაც გავარკვიეთ, რომ მას აინტერესებდა ქვეყანა როგორც ასე ვთქვათ, ტურისტული, ასე ვთქვათ, მიმართულებით, როგორც ერთი, მეორე აინტერესებდა მას ის ბევრი სტატია, რაც საქართველოზე იწერება კონკრეტულად ბლოკჩეინის მიმართულებით, მანახსენა ეკონომისტი, მანახსენა ბევრი სხვა საერთაშორისო გამოცემა, სადაც ნახსენები იყო საქართველო როგორც ერთ-ერთი ინოვაციური ქვეყანა და პირველი ქვეყანა, ვინც დაერგა ბლოკჩეინი და ინტერესებდა ის ადამიანები, ვინც ამ საქმეს აკეთებენ და უშუალოდ არიან ჩართული ამ თანამედროვე ინოვაციური ეკონომიკის კეთებაში. უშუალოდ ეს ადამიანი წარმოადგენს ეკონომიკური მიმართულების ავტორს და არის საკმაოდ, ასე რომ ვთქვათ, სიტყვაძუნწი, თუ ნახავთ მის, ასე რომ ვთქვათ, სხვა ქვეყნებზე დაწერილ ან კომპანიებზე სტატიებს, არის საკმაოდ კრიტიკული ტიპაჟი თავისი გადმოსახედიდან და მარტივად საურთიერთობო ადამიანი არ იყო. ჩვენ დაგვეხმარა მასთან ურთიერთობაში ის, რომ ვიყავით აბსოლუტურად გახსნილები და ყველაფერი მოუყევით ისე და ყველაფერი გადავეცით ისე როგორც არის. და ეს რა თქმა უნდა ამ ადამიანმა გადაამოწმა და ამ სტატიის სათაურშიც და თვითონ სტატიის შინაარსიც თავიდან ბოლომდე იგრძნობა თუ რაოდენ ღირებული იყო მისთვის ეს ვიზიტი ჩვენს ქვეყანაში. თუნდაც ის მცირე ფაქტი, რომ როგორ დაიწყო ბითფიური ჯგუფმა საქმიანობა საქართველოში და რომ ეს იყო ჩემთან მათი პირველი შეხვედრა ქართული სტუმართ მასპინძლობით, ეს ასე ვთქვათ აღნიშნულია, განსაკუთრებით და გამოყოფილია და ხაზგასმულია, რომ ეს ქვეყანა არის ერთ-ერთი საუკეთესო ტურისტული კუთხით თავისი სტუმართ მასპინძლობით, რაც თავისთავად, ასე ვთქვათ, არ არის აუცილებელი და ეს აუცილებელი პირობები შემდეგ ცალკე სტატიაში გასვლილი, როგორც დაბალი რეგულაციების, კორუფციის არ მქონე და ბევრი ყველა ის, ასე ვთქვათ, დაბალი გადასახადების ბიზნეს კუთხის სიმარტივის თითქმის ყველაფერი ამ სტატიაში აღწერილი, ის რაც პირობითად რომელიმე საერთაშორისო ინვესტორისათვის არის მიმზიდველი და ანუ ერთი შეხედვით სათაურის ყურადღებას იქცევს და მიმზიდველია რომ მინიმუმ რაღაც ნაწილი წაიკითხვა ამ სტატიის და მე ისე არის დაწერილი და ისე არის ასე ჩამოყალიბებული რომ ბოლომდე ისე ჩაიკითხავ ადამიანი რომ მოკლედ ბლუმბერგზე გვაქვს საუბარი რომელიც ყველაზე დიდი სააგენტო არის მithumetes ინვესტორებსა და ბიზნესში დასაქმებული ადამიანებისთვის რომ საიდანაც ისინი ინფორმაციებს იღებენ. რა სიახლეები გვაქვს ბითფური ჯგუფში გარდა ბლუმბერგის სტატიისა, იმიტომ რომ ეს ვიცი რომ ვიზიტიც შედარებით ადრე იყო, ვიდრე ვთქვათ სტატია გამოქვეყნდებოდა რაღაცა არც ისე დიდი ხნის წინ, მაგრამ მაინც. კი, ერთი რამ შეიძლება ითქვას, რომ ბითფიური ჯგუფი აქტიურად თანამშრომლობს რამდენიმე მსხვილ საგანმანათლებლო დაწესებულებასთან, მათ შორის მინდა აღვნიშნო, ასე ვთქვათ, შემდეგ კვირაში დაგეგმილი ბითფურის ოფიციალური აუდიტორიის გახსნა ყველაზე, რა თქმა უნდა, ბიზნესის ტექნოლოგიურ უნივერსიტეტში, ეს იქნება ყველაზე თანამედროვე აუდიტორია, ყველაზე თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი, რაც კი არსებობს ალბათ რეგიონში და დარწმუნებული ვარ, რომ მისი ეს საქმიანობა, რომელიც უშუალოდ უკავშირდება განათლებას, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს გარკვეულად გაგრძელება იმ შეთანხმების, რომელიც გაზაფხულზე შედგა. კი, ჯერ კიდევ მიშა ბატიაშვილი რექტორი იყო, როცა ეგ თემა გაკეთდა, ძალიან საინტერესო თემებს უყრის საფუძველს BTU და 21-ში ძალიან დიდი ღონისძიება იქნება. მართლა ბოლო სიტყვა არის თქმული რეალურად იმ მიმართულებაში, რაც BTU-ში ხდება BTU-რის ხელდასხმით. და დარწმუნებული ვარ, რომ ეს არ არის არც პირველი და არც ბოლო, ასე ვთქვათ, პროექტი, რასაც გააკეთებს BTU-რის ჯგუფი განათლების კუთხით და ამ მიმართულებით. BTU-რის ჯგუფს აქვს გაცილებით დიდი ამბიციები, რომ თავისი კადრების საკმაოდ დიდი ნაწილი მომზადდეს უშუალოდ ქართულ უნივერსიტეტებში და მათ შორის, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული სტატუსი აქვს ამ ურთიერთობაში BTU-ს, ვინაიდან ჩვენ უკვე ამ უნივერსიტეტთან, ასე ვთქვათ, ერთ წელიწადზე მეტია თანამშრომლობთ და ზუსტად ვიცით ერთმანეთს რა გვინდა ის, რომ მათ აქვს ერთ-ერთი ყველაზე უნიკალური, ასე ვთქვათ, ბაზა თანამედროვე ინოვაციური ტექნოლოგიების გამოცდილებაც
ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ასე ვთქვათ, მათთან თანამშრომლობა საკმაოდ ბევრს მისცემს როგორც ჩვენს ქვეყანას, ასევე უშუალოდ ბიტფიურის. ის რაც ბლუმბერგის სტატიის ავტორისთვისაც, ის რაც ეკონომისტისთვისაც იყო მიმზიდველი საინტერესო აღნიშვნის ღირსი და საქართველოს ერთ-ერთი პირველ ინოვაციურ ქვეყნად დასახელების საფუძველი, ეს იუსტიციის სამინისტროში მიმდინარე ცვლილებებია. რას გეგმავთ წელს, რა ეტაპზე უნდა მივიდეთ წლის ბოლოსთვის, რა მოსიახლეებთან ხომ არ გვაქვს საქმე? ჩვენ რამდენიმე პროექტს ვაკეთებთ სატესტო რეჟიმში საჯარო რეესთან და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ რაღაც ასე ვთქვათ შედეგამდე რომ მივალთ აუცილებლად ამას დავაანო. ჩვენც არ გვეხეთ. მუშაობთ. კარგი, მოდი ბაზრის მიმოხილვა გავაკეთოთ შედარებით. იყო ძალიან აქტიური პერიოდი ეს ზაფხულიც, იყო турბულენტებიც შესაბამისად. თუმცა რა ეტაპზეა ახლა? მოდი ბიტკოინთან დაკავშირებით ვისაუბროთ და ზოგადად კრიპტოვალუტების მიმართულებაზე. უშუალოდ რაც შეეხება კრიპტოვალუტებს და კრიპტობაზრებს, ანალიტიკოსების შეფასებით ხდება ასე რომ ვთქვათ ბაზრის ასე რომ ვთქვათ ფორმირება უშუალოდ და ის турბულენტობები რაც ახლდა ბიტკოინის და კრიპტობაზრებს, ანუ ამ შემთხვევაში ბიტკოინი არის განსაზღვრელი სამწუხაროდ საბედნიეროდ სხვა ასე ვთქვათ ალტერნატიული კოინების, ალტკოინების ფასის, მაგრამ ეს არის მოცემულობა რაც ჩვენ დღეს გვაქვს. თუ გადავხედავთ ჩვენ ბოლო 3 თვის ფასთან შორის სხვაობას, ეს არის დაახლოებით 8400-დან 6400-მდე, ანუ ამ რეინჯში მერყეობს ბოლო 3 თვია ფასი და ის წუხილები რაც ჰქონდათ ხოლმე საერთაშორისო კომპანიებს, მაგალითად Amazon-ს და ამდენგვარ კომპანიებს, რომ ბიტკოინის როგორც საგადამხდელო ინსტრუმენტის ჩადება მათ საგადახდო სისტემებში არ იყო მდგრადი და არ იყო ასე რომ ვთქვათ სტრუქტურულად მათთვის მისაღები, ნელ-ნელა ეს ანუ ეს ასე რომ ვთქვათ მოცემულობა იქნება დაძლეული, იქიდან გამომდინარე, რომ ბიტკოინმა რაღაც პერიოდში, ანუ ბოლო 3 თვის განმავლობაში, თავისი ასე რომ ვთქვათ ყევებიდან გამომდინარე, არ გამოიჩინა თავი, ასე რომ ვთქვათ, დიდი ყევები და ეს სტაბილურად მერყეობდა $8400-დან $6400-მდე, მოკლედ ამ რეინჯში. საომალ ანალიტიკოსები უყურებენ, რომ ეს იყო ის კრიტიკული მოცემულობა, რაშიც ბიტკოინმა ეს ბოლო 3 თვე გაიარა. ეს მოცემულობა გამოწვეული იყო, ასე რომ ვთქვათ, ბევრი ფაქტორის გამო, მათ შორის იმის გამო, რომ დიდი ქვეყნები და მათ შორის ამერიკა მაინც და მაინც მეგობრულად განწყობილი ვერ იყო. იყო მოლოდინები, რომ SEC-ი, ანუ ამერიკის ფასიანი ქაღალდების კომისია მიცემდა მას ETF-ს, ანუ თავისუფალი ვაჭრობის სტატუსს საგადამხდელო კუთხით, რაც იაპონიამ გააკეთა. სამწუხაროდ, მოკლედ ამ პროცესს ველოდებით, ანუ ჯერ გაცხადებულად უარი ნათქვამი არ არის, მაგრამ ველოდებით. კარგი რაც მოხდა ამ კუთხით იყო ის, რომ SEC-მა საბოლოოდ თქვა, რომ ეს არ არის საქონელიანი commodity, ეს არის digital assets, ანუ ციფრული აქტივი და ეს არის ფასიანი ქაღალდების, ასე რომ ვთქვათ, სტატუსის მატარებელი აქტივი, ანუ ამით საბოლოოდ SEC-მა მოკლედ ხაზი გაუსვა იმას, რომ მათი დამოკიდებულება ბიტკოინის მიმართ არის ისეთი, როგორიც არის ჩვეულებრივი ფინანსური ინსტრუმენტები და ის არ წარმოადგენს საქონელს. ბიტკოინის თვითონ შინაარსის ფორმირებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამდაგვარი დამოკიდებულება ისეთი მსხვილი ეკონომიკის მიმართ, როგორიც ამერიკა, ვინაიდან ამ ეკონომიკიდან გამომდინარე შემდეგ ტრენდულად ხდება ხოლმე ბიტკოინის ფასის გაზრდა შემცირება, თუ ჩინეთის დიდ ბაზარს არ გავითვალისწინებთ აქედან გამომდინარე, რომ ჩინეთმა თავისი უარყოფითი დამოკიდებულება ფასში, როგორც ICO-ების, ანუ პირველადი ასე ვთქვათ, ახალი ვალუტების შეთავაზების კუთხით, ასევე ბიტკოინის რეგულაციების კუთხით დაასვა და რამაც ასე ვთქვათ, ასევე ასახვა ჰპოვა მეორე უმსხვილეს აზიურ ბაზარზე, ეს არის სამხრეთ კორეა. მოკლედ იმის ქვამიდა მე, რომ ბიტკოინი ამ ზაფხულში იქცეოდა საკმაოდ კარგად, ფასთან მიმართებაში ვოლატილობის ნაწილში იყო საკმაოდ მდგრადი, იმიტომ რომ მაქსიმალური ცვლილება იყო ეს $2000-იანი, თუ გავიხსენებთ ჩვენ გასულ წლებს $2000-იან ცვლილებას აკეთებდა ხოლმე 1 საათში ბიტკოინი და ეს იყო ზუსტად ის ფაქტორი, რომელსაც ყველა მსხვილი ინვესტორი გაურბოდა
რაც შეიძლება ითქვას იმ კუთხით მსხვილი ბანკების დამოკიდებულება უშუალოდ ბიტკოინის მიმართ არის საკმაოდ პოზიტიური. სულ ახლა დაახლოებით 2 დღის წინ მორგან სტენლიმ განაცხადა უშუალოდ ეს არის ერთ-ერთი უმსხვილესი საინვესტიციო ბანკი მსოფლიოში, რომ მორგან სტენლი დაიწყებს ბიტკოინის დერივატივებით ვაჭრობას. მსგავსად Goldman Sachs-ის, მსგავსად Nasdaq-ის, ეს იმას ნიშნავს, რომ თვითონ როგორც ფინანსური ინსტრუმენტის მიმართ მზაობა და ნდობა უკვე არსებობს მსოფლიო ბაზარზე. საკმაოდ საინტერესო იყო ბიტკოინის გაგრძელებაზე ვიტყვი blockchains მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი შედგა, სადაც საკმაოდ აქტიურად განიხილეს blockchain-ის შესაძლებლობები და უშუალოდ ამ ფორუმზე ნათქვამი იქნა, რომ blockchain-ი არის ის უალტერნატივო ინსტრუმენტი, რომელიც დაეხმარება სოფლიო ვაჭრობის განვითარების და დაჩქარების კუთხით და მინიმუმ ამ კუთხით რესურსი არსებობს დამატებით 1 ტრილიონის სავაჭრო პლატფორმის განვითარების, რაც ძალიან მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ როცა ესეთ უდიდეს ფორუმებზე როგორც არის სოფლიო ეკონომიკური ფორუმი, ამ დაგვარი დამოკიდებულება არსებობს უშუალოდ იმ პლატფორმების მიმართ, რომელზეც ბიტკოინი და ბიტკოინის მსგავსი დეცენტრალიზებული ვალუტები იწარმოება. უშუალოდ blockchain-თან მიმართებაში გვაქვს ძალიან ბევრი ინოვაციები, რომელსაც რა თქმა უნდა ასე ვთქვათ, ცალკე ეთერი ჭირდება. ცალკე ეთერისთვის და ცალკე ეთერი დაჭირდება ყველა იმ ინიციატივას, რომელიც ბოლო პერიოდში მომდინარეობს მთავრობისგან. გზაფხულშიც აქტიური იყო საკმაოდ მთავრობა სხვადასხვა ინიციატივებით და ამაზეც უახლოეს მომავალში. კარგი, ლემი ურომაშვილის რუბრიკაც ამოიქოქა. ამასაც გავაგრძელებთ სულ უახლოეს მომავალში. ეხლა მოდი ვნახოთ შედარებით გრძელვადიანი ამინდის პროგნოზი და სულ რამდენიმე წუთში საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორი კახა კიკნაველიძე საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში დაგველოდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. საქართველოს ბანკისთვის საკმაოდ საინტერესო რამდენიმე თვიანმა გაყოფის პროცესმა და შემდეგ უკვე განახლებული და ახალი კომპანიით ლონდონის საფონდო ბირჟაზე აქციების განთავსებამ წარმატებით ჩაიარა. ეროვნული ბანკის რეგულაციების პირველი ტალღა, რომელიც პროფილური ბიზნესებისგან კომერციული ბანკების დაშორიშორება გამოყოფას ეხებოდა, სულ რამდენიმე თვის წინ დასრულდა. საქართველოს ბანკი კი ახალი ძველი ხელმძღვანელი და განახლებული სამართალყურო საბჭოთი, ანუ ბორდით უკვე აქტიურად მუშაობს. ასეა, აქტიურობას საქართველოს ბანკი არც მანამდე უჩიოდა, ჩემთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს აღიარებული ბიზნეს ლიდერები BMG-ის ახალ სატელევიზიო სეზონს
გახსნისთანავე უერთდებიან ლაივშია. შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ გვიყუროთ BMG-ს ყველა სოციალურ ქსელში, რაც კი არსებობს ამ ქვეყანაზე. ცხადია TV პირველი საშუალებითაც. კახა კიკნავალიძე, საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორი არის საქმიანი დილის სტუმარი. დილა მშვიდობის. ჯერ კიდევ დილა. მადლობა რომ მოაღწიეთ ჩვენამდე. მოგესალმებით გიორგი, დიდი მადლობა მოწვევისთვის და მე მოხარული ვარ მივესალმოთ თქვენ მაყურებლებს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. კახა ანამ შესავალიც გააკეთა. ეს ჩვენთვის ეკონომისტებისთვის, ფინანსისტებისთვის იყო სრულად უნიკალური პროცესი, დემერჯინგის თემა, რომელიც თქვენმა ჯგუფმა, დიდმა ჯგუფმა თავის დროზე ახლა უკვე ბანკი საკმაოდ წარმატებით დაასრულა. ეს წარმატება კვლავ კოტირებს ლონდონის საფონდო ბირჟაზე, მათ შორის ახალი კომპანიებიც, რომელიც ახსენა ანამ. რა იყო ეს პროცესი? იყო ის საბოლოო ჯამში რთული თუ ეს არის მართლა ძალიან საინტერესო გამოცდილება. მე მინდა მაგაზე კიდე ცალკე Forbes-მაც დაწეროს, მაგრამ იმიტომ რომ ესეთი პრეცედენტები ქართულ ეკონომიკაში არ მომხდარა. კი, გეთანხმებით, ანუ არა მარტო საქართველოს ეკონომიკისთვის იყო ეს უნიკალური გაყოფა, არამედ ლონდონის საფონდო ბირჟაზეც საკმაოდ იშვიათად ხდება ესეთი ანუ ორი დაახლოებით თანაბარი კომპანიის გამიჯნა ერთმანეთისგან და ჩვენ მოხარული ვართ, რომ დროში, რაც ჩვენ აქციონერებს და ინვესტორებს დავპირდით, დროში მოვასწარით და მაისის ბოლოს უკვე დასრულდა ეს პროცესი და საქართველოს უკვე 4 კომპანია ყავს ლონდონის საფონდო ბირჟაზე წარმოდგენილი, საქართველოს ბანკი და საქართველოს კაპიტალი უკვე დამოუკიდებლად მათი აქციები დამოუკიდებლად ვაჭრობენ ბირჟაზე. ფაქტია რომ აქციონერებისათვის არ იყო ცუდი ამბავი, იმიტომ რომ ფასების მატება აქციების როგორც კი გაყოფის კონკრეტული თარიღები დასახელდა, მაშინვე შეიმჩნეოდა და მათი მხრიდანაც მოლოდინები საკმაოდ დიდი იყო. ფინანსურ მაჩვენებებთან დაკავშირებით მინდა გითხოთ, საქართველოს ბანკის უკვე გადავიდეთ ამ ნაწილზე. ეროვნული ბანკის ცვლილებები დავასახელეთ, დღეს როგორი მდგომარეობით არის საქართველოს ბანკი ბაზარზე წარმოდგენილი? უფრო ჯობს ალბათ დინამიკა წინა წელთან შედარებით, რაღაც შედარებითი ანალიზით რო გავაკეთოთ. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე ჯერ ადრეა, მაგრამ შეგვიძლია უკვე პირველი 2018 წლის შედეგებზე ვისაუბროთ. ფაქტიურად 3 კვარტალი სრულდება სექტემბრის ბოლოს. მე ვიტყოდი, რომ ზოგადად საქართველოს ეკონომიკისთვის ეს წელი ძალიან წარმატებული წელი იყო. ეს იყო წელი, როდესაც ჩვენ მნიშვნელოვანი აჩქარება ეკონომიკური ზრდის ვნახეთ. ჩვენი პროგნოზებით წელს საქართველოს ეკონომიკა სადღაც 5.9%-ით გაიზრდება. მე შემიძლია ვისაუბრო ფაქტორებზე, საკმაოდ ჯანსაღი ფაქტორები, რომლებმაც გამოიწვია ეს ეკონომიკური ზრდა, მათ შორის ექსპორტის და ტურიზმის ძალიან მნიშვნელოვანი ზრდა, რომელიც გაგრძელდა 2018 წელს. და შემოდინებები, მათ შორის პირდაპირ ინვესტიციების შემოდინებები საქართველოში. საქართველოს ბანკი სისტემური ბანკია ეკონომიკაში, ამიტომ ჩვენი წარმატება პირდაპირ დამოკიდებულია საქართველოს ეკონომიკის წარმატებასთან. მე ვიტყოდი, რომ ჩვენთვისაც საკმაოდ წარმატებული წელია, ეს წელია ზრდის მხრივაც, მომგებიანობის მხრივაც, ჩვენ ბევრი პროექტი განვახორციელეთ, მათ შორის სტრატეგიული მიმართულებითაც, ციფრული ეკონომიკის მხრივაც, საკმაოდ აქტიურად ვანვითარებთ private banking და wealth management-ის მიმართულებას. მე ვფიქრობ, რომ საქართველოს აქ ძალიან დიდი პოტენციალი აქვს, განსაკუთრებით თუ შევხედოთ რა ხდება ჩვენს რეგიონში. ზოგადად მე ვიტყოდი, რომ უკვე შეიძლება თამამად ითქვას, რომ ეს წარმატებული წელი იყო საქართველოს ბანკისთვისაც. თქვენ ახსენეთ გაყოფა, გაყოფის შედეგად ჩვენ საქართველოს ბანკის ცხოვრებაში ფაქტიურად ახალი ფურცელი დაიწყო და ახალი ცხოვრება იწყება. ჩვენ ყავს კონკრეტულად დამოუკიდებელი დირექტორთა საბჭო, რომელიც თვალყურს ადენებს ჩვენ განვითარებას და აქციებიც, ანუ აქციონერებიც რა თქმა უნდა ადევნებენ, კმაყოფილი არიან. ჩვენ უნდა განვიხილოთ საქართველოს ეკონომიკის და საქართველოს ბანკის განვითარება საერთაშორისო კონტექსტშიც, რა ხდება განვითარებად ბაზარებზე. სიტუაცია წელს გაცილებით უფრო რთული იყო ბაზარებზე ვიდრე შარშან და
ამ კონტექსტში აი საქართველოს დაჩქარებული ეკონომიკური ზრდა მე ვფიქრობ კიდევ უფრო კარგად გამოიყურება. ჩვენთან ერთად არის არ დამივიწყებია წარდგენა ელენე კვანჭილაშვილი, ანალიტიკას ავტორი, რომელიც დღეს მთელ დარჩენილ ეთერს უძღვება საქმიანი დილის დასრულების შემდეგ. იგი ცალსახადად ჩვენთან ერთად იქნება ყოველ პარასკევს და იგი უერთდება ბატონ კახა კიკნაველიძესთან საუბარს და ვიდრე ანა და ელენე გააგრძელებენ კითხვებს, ჩემი კითხვა ეს ოპტიმიზმი მიყვება თუ არა 2019 წლის პროგნოზებზე საერთაშორისო და ადგილობრივი ფაქტორების გათვალისწინებით, ანუ არის თუ არა დამაიმედებელი პროგნოზები 2019-ზე წლევანდელი წლის შეფასების პრიზმაში. კი, ჩვენ ოპტიმიზმით უყურებთ 2019 წელს. მე როგორც აღვნიშნე, მნიშვნელოვანია, რომ ეს ზრდა, რომელიც ჩვენ წელს ვნახეთ, არის გამოწვეული ფაქტორებით, რომლის გაგრძელებასაც ჩვენ ველოდებით. იგივე ექსპორტის და ტურიზმის პოტენციალი საქართველოს ძალიან დიდი აქვს და მე დღეს ვერ ვხედავ იმ ფაქტორებს, რომელმაც შეიძლება შეაჩეროს ტურიზმის ზრდა. ანუ მე ვფიქრობ, რომ აქ ინფრასტრუქტურის და სიმძლავრეებისზე იქნება დამოკიდებული და დღეს ყველა წინაპირობაა იმისთვის, რომ ეს ზრდა გაგრძელდეს. ანუ აეროპორტი თბილისში გაიზარდა, შენდება ახალი სასტუმროები, ინფრასტრუქტურა. მე ვფიქრობ, რომ უკვე წელს ვნახეთ, რომ ეს ტურიზმის ზრდა თბილისიდან უკვე რეგიონებში გადადის და აქ უკვე კიდევ უფრო დიდი პოტენციალია. კარგი. დასრულდა თუ არა საუბრები, გაუთავებელი საუბრები ამ არაპროფილურ აქტივებზე ამ დემერჯინგის შემდეგ. ამას იმიტომ გეკითხებით, რომ ჩვენ გქონდა ინტერვიუ Forbes-ისთვის და მახსოვს მაშინ თქვენ ამბობდით, რომ სიფრთხილეა მაინც ერთგვარი საჭირო ამ პროცესში, რომ ბოლოს და ბოლოს რაღაც мотиваციები არ გაუქრეთ იმ ადამიანებს, ვისაც უნდათ რომ რეალურად ინვესტირება მოახდინონ ამ ქვეყანაში და ხელი შეუწყონ ამ ეკონომიკურ ზრდას. მოიხსნა დღის წესრიგიდან ის რიგი საკითხები, რომლებსაც ემსახურებოდა, ესე ვთქვათ, მათ შორის არაპროფილური აქტივების გამიჯვნა და დემარჯინგიც. მე შემიძლია ვთქვა, რომ ძირითადი კითხვები ალბათ კორპორატიულ სექტორში იყო და მე შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი კლიენტების მხრიდან ძირითადი კითხვები მოიხსნა. ანუ ჩვენ დღეს, როდესაც ვმუშაობთ ჩვენ კორპორატიულ კლიენტურასთან, ის კითხვა არ აქვს, რომ საქართველოს ბანკი ფუნქციონირებს საბანკო სფეროს გარეთ. მე ვფიქრობ, რომ მთლიან საზოგადოებაში ალბათ დრო დაჭირდება კიდევ უფრო მეტი, რომ ეს კითხვები მთლიანად მოიხსნას, მაგრამ ჩვენი მაგალითით გვინდა ვაჩვენოთ, რომ დღეს საქართველოს ბანკი აბსოლუტურად დამოუკიდებლად ფუნქციონირებს, საქართველოს კაპიტალი დამოუკიდებლად ფუნქციონირებს და აი ამ შაბათ-კვირას კორპორატიული კლიენტების შეკრება გვაქვს და იქ საქართველოს კაპიტალის წარმომადგენლები, როგორც კლიენტები, ისე არიან დაპატოჟებული საქართველოს. რაც მაშინ მოდი ესეთი კითხვა და შესავალი საკითხი. რაც ცვლილება განიცადა ბანკის საოპერაციო გარემომ? ამ ერთ წელიწადში მესმის ეს ცოტა უფრო პროფესიული თემაა, მაგრამ ალბათ მნიშვნელოვანია იმ კორპორატიული თუ სხვა კლიენტების ჭრილში საპასუხოდ. საოპერაციო საქმიანობის მხრივ მე ვიტყოდი, რომ ანუ ძირითადად საბანკო საქმიანობა და არასაბანკო საინვესტიციო საქმიანობა გამიჯნული იყო და დამოუკიდებლად ოპერირებდა. რა თქმა უნდა, იყო დამხმარე ფუნქციები მომსახურება, რაც არის მარკეტინგი, ფინანსები, ფინანსური ანგარიში, ტექნოლოგიები, IT-ს, აი ძირითადად ეს სამი მიმართულება, სადაც ანუ ხდებოდა ამ რესურსების გაყოფა ორი ბიზნეს მიმართულების მხრივ. დღეს უკვე ეს ფუნქციებიც გაიმიჯნა და აბსოლუტურად დამოუკიდებლად ფუნქციონირებს ეს ორი. კლიენტები და საზოგადოება ახსენეთ, მარეგულირებლის მხრიდან არსებობს დღეს კიდე რამესთან დაკავშირებით რეკომენდაცია, რომ სრულად იყოს შესრულებული ეს გაყოფის ნაწილი დასრულებული თუ იქაც მოხსნილია ყველა კითხვა. მარეგულირებელთან დისკუსიაში, ანუ რაც ეროვნულმა ბანკმა განაცხადა, მათ თქვეს, რომ 6 თვის პერიოდს ავიღებთო და ამ 6 თვის პერიოდში გავაკეთებთ აქტიურ მონიტორინგს თქვენი საქმიანობისა. ეს 6 თვის პერიოდი უკვე წლის ბოლოს დასრულდება და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ
ანუ მომავალი წლიდან ეროვნულ ბანკსაც არავითარი შეკითხვა არ ექნება ჩვენი საქმიანობის დამოუკიდებლობაზე. დიახ, თქვენ ახსენეთ, რომ აი 2019 წელს ეს ვთქვათ ოპტიმიზმით ხვდებით, რადგან მარეგულირებელი ახსენა ან ჩვენ ვუყურებთ ამ პროცესს, ხო, აი მაგალითად მომხმარებელთა უფლებების თვალსაზრისით მთელი რიგი რეგულაციებია, ხო, ანუ ახლა საუბარი არის იმაზე, რომ ესე ვთქვათ ლარის, ხო, 200,000 ლარამდე, ესე ვთქვათ ლარიზაცია. ეს დაგეგმილი პროცესია, ანუ თქვენ იცით საითკენ მიდის ესე ვთქვათ მარეგულირებელი და რეალურად შეგიძლიათ გრძელვადიანად ესე ვთქვათ მოერგოთ და გადაეწყოთ და ალბათ ბანკის პრიზმაში ხა დედოლარიზაციის პროცესმა რეალურად რა შედეგები გამოიღო. თქვენთვისაც და კლიენტებისთვისაც მათ შორის თქვენ რა გადაწყობა მოგიწიეთ, იმიტომ ჩვენი მაყურებლების უმეტესობა ალბათ კლიენტების გადმოსახეთიდან უფრო შეხედავენ და მოდი ამ ნაწილზეც გავაკეთოთ აქცენტი. კი, დედოლარიზაცია მნიშვნელოვანი პროცესია, რომელიც უკვე რამოდენიმე წელია მიმდინარეობს. გასული წელი 2017 წელი მე ვფიქრობ იყო ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი დედოლარიზაციისკენ, როდესაც რამოდენიმე ინიციატივა, ყველაზე მნიშვნელოვანი მათ შორის 100,000 ლარამდე სესხების გაცემა მხოლოდ ეროვნულ ვალუტაში მოთხოვნა იყო და ამან თუ შევხედავთ აი 2 წლის პრიზმაში გამოიწვია მნიშვნელოვანი ჩვენი პორტფელის მნიშვნელოვანი დედოლარიზაცია. მე ვიტყოდი, რომ 10 პუნქტზე მეტით შემცირდა დოლარების წილი ჩვენ სასესხო პორტფელში. დღეს სადღაც 56% შეადგენს თუ სადღაც 67% იყო 2017 წლის დასაწყისში. რაც საინტერესოა და მე ვფიქრობ მნიშვნელოვანია წელს დედოლარიზაციაში დეპოზიტების დედოლარიზაცია პროცესი დაიწყო და ჩვენთვის ყველაზე დიდი გამოწვევა არის ამ გადაწყობაში ლარის რესურსების მოზიდვა და ამიტომ ჩვენ მოხარული ვართ რომ ანუ ქართველი კლიენტურა კიდევ უფრო კომფორტულად გრძნობს ეროვნულ ვალუტაში და დანაზოგი ეროვნულ ვალუტაში განათავსოს. დღეს სადღაც 6%-იანი განსხვავებაა ჩვენ ერთწლიან დეპოზიტებს ლარსა და დოლარს შორის. რაც ანუ ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ანუ ისტორიულ ბოლო 5-7 წელიწადს თუ შევხედავთ. მე ვფიქრობ დედოლარიზაცია ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია, რა თქმა უნდა ამცირებს სტრუქტურულ რისკებს ეკონომიკაში და ჩვენ მიესალმებით მას. თუმცა კიდევ ერთხელ ვიძახე, ყველაზე დიდი გამოწვევა ჩვენი ბანკისთვის და მთლიანად საბანკო სექტორისთვის იქნება ლარის რესურსის მოზიდვა. ოკეი. და ეს კონკრეტული ცვლილება 200,000-იან ზღვარზე არის ამ პროცესის მხოლოდ ნაწილი. კარგი, ჩვენ თუმცა მე ვიტყოდი, რომ მნიშვნელოვანი ნაწილი იქნება, იმიტომ რომ 100,000 ლარამდე სესხები უმთავრესად სამომხმარებლო სესხებს შეეხო და 200,000-მდე ზღვრის აწევა მოიცავს ანუ იპოთეკური სესხების მნიშვნელოვან ნაწილსაც. რეზუმირებისკენ რო ვიაროთ, მე მაინც მინდა ცოტა გლობალურ თემას, ანუ საქართველოს ეკონომიკის თემას დავუბრუნდე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია მოლოდინები. მოლოდინები მათ შორის თქვენგანაც იქნება პიროვნულად, თქვენი პოზიციიდან გამომდინარე, მნიშვნელოვანია განწყობა. მე გავიგე ეკონომიკასთან დაკავშირებით თქვენი დამოკიდებულება, თუმცა რა გამოწვევების წინაშე რჩება ქართული ეკონომიკა და საგარეო ფაქტორები, რომელიც ჩვენზე მოქმედებს ღია ტიპის ეკონომიკაზე, მათ შორის გვაქვს თუ არა შანსი, რომ ეს საგარეო ფაქტორები და პრობლემები, რომელიც პერიოდულად არის ჩვენს გარშემო, ერთგვარ შესაძლებლობად ვაქციოთ ჩვენთვის. კი, ანუ როგორც აღნიშნე, საგარეო კონიუნქტურა წელს უფრო რთული იყო და რჩება, ვიდრე შარშან იყო და ამ მხრივ მე ვფიქრობ, რომ თურქეთის კრიზისი არის ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი. კი, არის რაღაც პლუსები და ანუ შესაძლებლობები საქართველოს ეკონომიკის მხრიდან, ანუ ჩვენ დღეს ყველაზე ლიბერალურ ეკონომიკად ვრჩებით რეგიონში. ანუ ჩვენს ირგვლივ რო შევადაროთ
რა სიტუაცია საქართველოს არის ყველაზე მიმზიდველი ეკონომიკა ინვესტიციების მოსაზიდად, ფულის ჩასადებად და მათ შორის რეგიონალური სერვის ცენტრების განსავითარებლად სხვადასხვა დარგებში. თურქეთის კრიზისიც შეიძლება ასე ვთქვათ შესაძლებლობად გამოვიყენოთ, იმიტომ რომ დღეს მასიური გადინება მიდის კაპიტალის თურქეთიდან. ანუ კახა რომ დავაზუსტო ლიბერალურ ეკონომიკას თქვენ როგორც კონკურენტულ უპირატესობას უყურებთ ამ პროცესს. რა თქმა უნდა. ანუ ჩვენ აი ამ მოლოდინებში სიტყვაზე ვამბობ თუნდაც ის რეგულაციები აღებული ვალდებულებები თუნდაც ევროკავშირის წინაშე რაც რეგულირების ტვირთის ზრდას პირობად იწვევს. ფიქრობთ რომ არის რაღაც გარკვეული ასევე გამოწვევა შეიძლება ამას დავარქვათ სწორედ ლიბერალური ეკონომიკის უპირატესობის კონკურენტული უპირატესობის შენარჩუნების ჭრილში. შეიძლება, თუმცა ჩვენ კიდევ ერთხელ რეგიონალურ ჭრილში რო განვიხილოთ საქართველოს ეკონომიკა, ანუ ჩვენ არავითარი კაპიტალის შეზღუდვა არ აქვს, ძალიან ტრანსპერენტული და სწორი მონეტარული პოლიტიკა ჩვენი ვალუტის, კი ლარი პატარა ეკონომიკაა, მაგრამ დღეს ყველაზე სტაბილურად შეიძლება ითქვას 10 წლის და 20 წლის პერსპექტივაში რო განვიხილოთ ლარი ჩვენს რეგიონში საკმაოდ მიმზიდველი საგადასახადო რეჟიმი, ბიუროკრატიის და კორუფციის დაბალი დონე. დღეს ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან კაპიტალი შემოედინება საქართველოში. და აი თურქეთის ცალსახად გაედინება თურქეთიდან. თურქეთიდან კაპიტალის გადინება ნაწილობრივ შეიძლება გამოვიყენოთ შესაძლებლობად, რომ შემოდინება იყოს საქართველოში. თუმცა ჯამში მაინც აღსანიშნავია, რომ თურქეთის კრიზისი ჯამში ნეგატიურად შეიძლება ეს ანუ ძალიან პრიმიტიულად რო თქვა ჩვენი დიდი მეზობლის გაღარიბება ჩვენთვის კარგი ვერ იქნება. როდესაც ის ჩვენი ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სავაჭრო პარტნიორია. ჩემი ბოლო კითხვა, იმიტომ რომ რეზუმირებისკენ უნდა წავიდეთ, ეს არჩევნები ამ ქვეყანაში ხوار მთავრდება უფასო და პოლიტიკური თუ ფასიანი პოლიტიკური რეკლამების გამო და საპენსიო რეფორმა რაღაც ნაბიჯები გადაიდგა. მე მქონდა კალდენდაგარტის გუნდთან საუბარი ამ თემაზე ამ სტუდიაში და ყველა ერთ მნიშვნელოვნად პოზიტიურად აფასებს, რომ ეს პირველი ნაბიჯი გადაიდგა, მაგრამ რამდენად არის ის სრულფასოვანი ნაბიჯი და ზოგადად ამ რეფორმის მნიშვნელობას როგორ აფასებთ? მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმაა. ჩვენ ვისაუბრეთ ლარის რესურსის გრძელვადიანი ლარის რესურსის არარსებობაზე საქართველოში და საპენსიო რეფორმა მე ვფიქრობ, რომ პირველი ნაბიჯია, მე დამატებით ნაბიჯების გადადგმა აუცილებელია, მაგრამ მნიშვნელოვანი ნაბიჯია. აქ განხორციელება ამ რეფორმის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ როგორ განხორციელდება, მაგრამ ჩვენ ცალსახად პოზიტიურად ვაფასებთ. რომ ეს ნაბიჯი მაინც გადაიდგა, როგორც იქნება. დაზოგვა ზოგადად ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი სუსტი წერტილია. მე ვიტყოდი, რომ ქვეყნის კეთილდღეობის და ინდივიდუალურად ადამიანის კეთილდღეობის ამაღლებისთვის სამი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, ეს არის განათლება, შრომა და დაზოგვის კულტურა და მე ვფიქრობ, რომ ამ სამივე მიმართულებით საქართველოს თავარია დასაზოგი იყოს. სულ რამდენიმე წუთში კახა კიკნაველიძესთან საუბარს ნახავთ BMW-ზე, მის ბეჭდურ ვერსიასაც, მის დისტრიბუცია სულ მალე მოხდება. მე მადლობას ვუხდი საქართველოს ბანკის გენერალურ დირექტორს, რომ სეზონის კვირა ასე ვთქვათ ჩვენთან ერთად შეკრა. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ეხლა ჩვენ უკვე უნდა გავიდეთ სასწრაფოდ პოლიტიკურ და სხვა ტიპის რეკლამებზე და შემდგომ უკვე საინფორმაციო სამსახური შევა ეთერში. წარმატებული დღე. მადლობა. მადლობა.